Moga salmo mitami gobochem sakhali redzegi da am videoshi tarmogidgen ganskhobuli stilis videos es video ikneba tier listi moklet kartveli youtuberebis realuad chemi tier listebs tu avighebt meore tier listis video pirvali video iqo resident evil tan dakavshebit chem saqvarel resident evil tamashebi romeli iqo asrom dghesqaobit moklet archeuli maqs esetis videos formati sadats kartveli youtuberebs chamogitvlit qualoper sam video youtuberebs tan dakavshebit ra miqvars ra ar momtsons ra mimachian kargad ra mimachian tsudat rasisni aketeben da ra ghirebulebebi aqt moklet am youtuberebs chemtvis kargi da pirvali ikshi rasats mida khazi gausa vitsro khalki Mainz ise gaigebs rogor titron da gaigon, magram me mainz minda magas khazi gausa, es arishtavs imas ro maqs romeli me youtuberis mimart favoritizmi, realod ro ar movitqo ki, qola adamias ak vigatsis da ragatsis mimart favoritizmi da rame rume. Magram es video rats ikneba, karoche realod ikneba chami piradi gemounebit, ra archeuli qolaperi. E ganishnavs imas tu tskmaze tu tken saqvari youtuberze ragatsa vtki rats me ar momtsons, ro martla tsudia, a ragatsa egeti pos da chem pirad pointebs chamogitult, ai magata tu romeli me youtuberze vitqi ro tsudia, ragatsa ar momtsons, vitqi Rato ar momtsos, kho khdebi, rasats tkuen sheileba metakhmebodet, sheileba sul ar metakhmebodet, kho khdebi. Rogor tkvi, anu tkuens gaqt tkueni azri, ise me maqt chemi azri ra. Da anu amaze kritika da amaze kamatian ragatsa egeti ar minda ro dabla komentarebshi davinakho, an sheukhde ra, ai sul ar minda magadat egeti komentarebi shemkhdes, u ai ra, bicho, shen tkvi ro es amashobia, shen tkvi mart respekti da ukarget zma, magas rogor amob. Egeti siri komentarebi ar minda nakho, kho khdebi, mena urtlis dacherli Comment pauză pe comentarii, te dis telefonul pentru ce modi anda, roga gine bine aragat si sula episodul ne, xoxte bici tron tradiții anda, este rolul este arari, şejibri arari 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 cansa cu trebuli ragata arari statementi, ubrod de erti ce ule brui adamen este, erti ce ule brui azria, cartul YouTube de bine, cartul YouTube de bismi merta, cauși nebit, rat ne bismi merta, cuenta cansa cu zilul de geti azri, rogor să mă cu sami YouTube de bine azri. Xoxte bici mi da, azi mă uitam, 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 Da, oh, nahot, caroce, realura, drada, rogorda, ramerumeta, rumeramera, camera, ceruap și kawastoreb, da, kadma uitana, jak, roara perizit, casa cu trebuie să-mi mișnul masa, rai paros, ah, hohtebi, asarom, da, uitot, moklet, kalbatonebo, da, batonebo, am tier listi, shedgena, nahot, ra, rogor, ramerumeta, rumeramera. Listi shedgena ze peuri ui picre tu rasta rogora warcheudi, am youtuberi bzari si mihedit, magram hulaze kargi geg marat ma ui picre polo si te chamsi rati kine boda hulaze sori aristro, ce mi piradi gemo ne bit met kwa mokled wina kargi, wina rit sudi, wishiram momtsos, wishiram momtsos, te ce mi piradi gemo ne bit ce medgina e scola peri, da, da, armin dodoro, ui hati snat kwam straime gaulena konota ce mze, hohte pe magalitat, scoaze mechit hadri ras picro pa mi youtuber tanda kaushebi, scoaze kwa da mene gaulena konota magas, hohte pe tasrom, rasa zgawa keteb da როგორ ჩემო პაცებ ამ YouTube-ებს ეს არის ჩემი პირადი აზრი და მეტი არაფერი ხალხო. ასე ამას მინდა კიდე ერთხელ გაუსვა ხაზი, არ მინდა კომენტარებში ტვინის ბურღი იყოს და არ მინდა კომენტარებში ხალხი გაბუტული დამხდეს, გეგონება სათამაშოებს ვაჩხუბებს და ვაჯიბრებთ ერთმანეთში სიტყვაზე ბეთმენი ჯობია თუ სპაიდერმენი და რახან ვამბობ რომ სპაიდერმენი ჯობია ბეთმენს, მაგიტო ხალხი გაბრაზდეს რა შენ როგორ ამბობ ბიჭო რომ ბეთმენი სპაიდერმენს ჯობია და პირიქით ხო ხდები რა. ეს არის ერთი ჩვეულებრივი ადამიანის ერთი ჩვეულებრივი აზრი, რაც რეალურად შეიძლება ვთქვენ, თქვენ სხვანაირად გაგაჟდეთ აზრი და სულ არ მეთანხმებოდეთ თამაში, რასაც მე ვიტყვი. რაშიც 100% დაგეთანხმებით, იმაში არანაირი პრობლემა არ მაქვს მე მაგაზე. თავისუფლად იგზენით თავი, ვინც გინდათ, როგორც მოგწონდეთ, მე არ შევესწრები ვიღაცის გადაყვარებას, ან არ შევესწრები ვიღაცა გადაგაწონოთ, ან ვიღაცა ვინც არ მოგწონთ, შეგაყვაროთ, ხო ხდები? როგორც თქვი და კიდე ერთხელ ხაზს გაუსმებინა, ვიცი რომ ბევრი ადამიანი მაინც დამიწყებს იმენა მაგაზე კამას კაჩაობას და დებატებს, მაგრამ კიდე ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმენა, კიდე ერთხელ, რომ ეს არის ერთი ჩვეულებრივი ადამიანის ერთი ჩვეულებრივი აზრი და მეტი არაფერი. Დავიწყოთ იმენა, ეს საინტერესო ვიდეო, ქალბატონებო და ბატონებო მოკლედ. ვიდეოს ძალიან რენდომად დავარჩევ ჩვენი YouTube-ზე, რომელი YouTube-ზე ვილაპარაკებ, ძალიან რენდომად დავიწყებ ჩვენი მაგებზე ლაპარაკს, ა. Ну, როგორც ხედავთ იმენა ჩვენი ძალიან ჩამოწერილი მაქვს ესე იმენა, ყველა შევესები რომ თავისებურად ჩავსვა მოკლედ, რა და თავისებურად მუღამში ავხსნა კაჩე ვინ რატო მომწონს, რატო არა და რამე რომე რომე რამე რა. ყველაზე მარტი ვიჩ ჩემესით რაშიც რასაც გავაკეთებ არის TV, აი ეს კატეგორია რომელიც აი ეხა გამზადებული და რას ნიშნავს ეხა ეს კატეგორია მოკლედ, რომელსაც ეგრევე მინდა ხაზი გაუსვა. TV არის კატეგორია, რომელიც რაულად YouTuber-ში არ გადის და ჩემი აზრით უფრო აი ტელევიზიის კონტენტს უფრო მიეკუთვნება ეგ და დაახლოებით ეგეთ რაღაცას. ვიტრე რომ რეალურად დაშდიდე როგორც YouTuber-მა უყურო, ხო ხდები? იქე და როგორც აი YouTube-ზე მაყურებელმა უყურო რა. ყველაზე კარგი მაგალითი ჩემი აზრით რაც შეიძლება ამაში ჩაუსვა არის Hungry Many. Უი, რასაც მინდა კიდე ხაზი გაუსვა, არ ნიშნავს ეს tier list-ი იმას რომ სიტყვაზე TV-რახან არის აქ ცუდია, ხო ხდები რა? ანუ აი
TV-ი ვაფშე სულ სხვა კატეგორია არის. თქვაზე თუ აქ არ არის, იგი მასთან შეშოვს TV-ი ვაფშე სულ სხვა კატეგორია არის. მაგას მითხა ხაზი გაუსვა. ანუ საუკეთესო TV-ს არ ჯობია. ხო ხდები რა რას რომობ? ეს TV არის ვაფშე სხვა კატეგორია. აი, ვაფშე სხვა რო არ მიეკუთნება იმენ არც ერთ აქ ზემოთას და ქვემოთას. რა კაროჩი, ასე რომ TV-ში პირველად ძალიან მარტივად რასაც ჩაუსვავდი, ეგრევე არის Hungry Man-ი, იმიტომ რომ იმდენად მაღალი ხარისხი აქვს ტიპებს და ისეთ კონტენტს აკეთებენ, ხო? რო ერთი შეხედვით კერა თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ ეს ამათი ვიდეოები რო გადიოდეს, აი რუსთავიორზე საღამოს ან აი, გახსოვთ ესეთი გადაცემა იყო ხოლმე, რა დაამარცხე ვარსკვლავი ერქვა, მე მგონი რუსთავიორზე. თუ ჩემ ბავშვობაში გადიოდა ხოლმე. ძალიან მეواسებოდა ხოლმე ეს გადაცემა. დაახლოებით ეგეთი სტილის კონტენტი აქვს თან ბიჭებს. აი, ხა წარმოიდგინე რა განსხვავება დაამარცხე ვარსკვლავი გავიდოდა YouTube-ზე და ეგეთ თამაშებს და ესენი გააკეთებდნენ YouTube-ზე. თუ პირიქით ეს ამათი გადაცემები გავიდოდა YouTube-ზე, კედა ახზე, რამე იმედზიან რუსთავიორზე, ხო ხვდები ასე რომ თავისუფლად შეიძლება რომ Hungry Man-ის კონტენტი იყოს ისეთი ხარისხის და ისეთი მაღალი დონის რო YouTube-ს პარკლებს ტიპები წოჩი ცდებია, რა იმდენად მაღალი დონე არის. ასე რომ არა მგონი ის როგორც YouTuber-ები სწორად ჩაბასო ეს ბიჭები და შევაფასებ როგორც ანუ ტელევიზიის კონტენტი ისე, რა და ანუ YouTube-ს სივრცეს სულ ცდებიან. ასე რომ ტელევიზიაში ჩავსვავდი ამათ მე პირადად Hungry Man-ს რა. კიდე დაახლოებით ესეთი ვემს გავსი რაღაცა რასაც ვითხოვდი, ხო არის, არის რაღაც მოჭი ოქტოპუსი, რა ჩემს ოქტოპუსი ზუსტად იგივე სტილის კონტენტს აკეთებს, იგივე სტილის რა, იგივე ვიზუალის, აი იმდენად მაღალი დონის კონტენტი აქვს ხო ტიპებს რა, აი მაგალითად სტენდაპ იუმორი და რაღაცები, ხო თუ ორსები ეგრე ქვია მაგას, დიდად ეგეთ რაღაცებში ვერ ვერკვევი. სტრიმზე რა უყურებ ხოლმე, ძალიან ხალისობ და ძალიან кайფობ, რა ანუ ჩემთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, აი ტელევიზორი რო ჩავრთო, ოქტოპუსის კონტენტი ტელევიზორზე გადის თუ YouTube-ზე უყურებ, ხო ხდები? ერთი და იგივე არის რა. აი ორი იმდენად მაღალი ხარისხის კონტენტი აქვს Hungry Man-საც და ოქტოპუსსაც, რომ თავისუფლად შემიძლია ეს ადამიანები იმენა YouTube-ს სივრცეს ვაფშე მოვაშორო, გავიყვანო და ჩავსვა როგორც აი ტელევიზიის მაღალი დონის კონტენტი რა მოკლედ, ასე რომ ამ ორს ეგრევე თავისუფლად შემიძლია თქვა, აქ ჩავსვავდი რა. სხვადასხვა რამდენიმე YouTuber-ი არის, რომელიც არ ვიცი თქვენ წარმოიდგინეთ აქეთან ვინები არიან, მაგრამ დავსა ჩაუცებ ნახავ ვინები არიან და მიუხვდები მოკლედ გავიხსენებ ყოველ შემთხვევაში რა. რავი, გავაგრძელოთ მოკლედ, არც კი ვიცი საიდან დავიწყო იმენა წვეჩითა რა. რაღაც ამ მოუცნობი არის იმენა. ხადაობა რა არის, აი ნებისმიერ YouTuber-ზე, ვინც აი ახლა ახაა ჩამოთვლილი, ყველაზე გზნობ ძალიან დიდ ზეწოლას რა, რომ რაღაცა თქვა თავისუფლად. იმიტომ რომ ვიცი რომ რა, როცა ვიტყვი რაღაცას, ხო? აი მაგათად ვიღაცა YouTuber X აუს 300,000 კი არა, 300,000 ეგრევე ყოველას TMG გონებია თქვი. მოდი ვთქვათ 70,000 გამომწერი. არ მინდა რომ ვიღაცა კონკრეტულად ეგონოს. ან 50,000, ხო? ეგრევე ყოველას ეგონება, რომ ეგ YouTuber-ი მეზიზღება, ხო ხვდები? ან ცუდია, ან არ მომწონს. რა არ და ხალხო, წინასწარ მაგას კიდე ერთხელ ხას გაუსმევ, რომ არ ვცდილობ რომ ვიღაცა გადაგაყვაროთ, არ ვცდილობ რომ ისე დაგანახოთ რომ ვიღაცა ვიღაცას ჯობია და ჩემი მიზანი არ არისო განახოთ ვიღაცა ცუდია, ვიღაცა კარგია, რაღაცა ეგეთი რა. უბრალოდ ეს ყველაფერი იქნება ერთი ჩოულები ადამიანის ერთი ჩოულები აზრი. მაგას ახშერად გავიმეორებ, იმიტომ რომ ვერც კი წარმოიდგენთ უბრალოდ მაყურებელი რამდენად ხშირად ხვდებით YouTuber-ები იმის მსხვერპლი თუ რას ვამბობთ და როგორ ვამბობთ რა. ასე რომ ყველანაირ ვცდილობ რომ რაც შეიძლება ფთხილად თქვა იმენა ჩემი სათქმელი, და რაც შეიძლება ნაკლები ხალხი გავაბრაზო და რაც შეიძლება გულწრფელი იყოს ეს ყველაფერი რასაც ვიტყვი, ის რომ მოტყუება არ მომიწიოს იმ გზით რომ თქვენი გული მოვიგო, ხო ხვდები რა. ანუ ეგ ჩემი მიზანი არასდროს არ ყოფილა და არც არასდროს იქნება რა, თორე თავისუფლად შემიძლია თქვა YouTuber-ების მარტო კარგი თვისებები ჩამოგითვალოს და კარგი რაღაცები და ნეგატიურს ხაზი არ გაუგზავნოს და ყველა ბედნიერი დარჩება და ჯამში ეგ იქნება ყველაზე მომგებიანი ჩემთვის, რომ საბები მეტი მოვიმატა, ხო ხვდები? მაგრამ მინდა რომ რაც შეიძლება გულწრფელი იყოს და რაც შეიძლება ნაღდი და ჯანსაღი ეგ კრიტიკა, თუ სადმე კრიტიკას ჩავსვავ. დაჟე კრიტიკაც არ არის ეგ რეალურად, მე ვინ ჩემი ფეხები ვარ ვიღაცა გავაკრიტიკო. როგორც კი ერთი ჩოულები ადამიანის ერთი ჩოულები აზრი იქნება რა, თავისუფლად შეგიძლიათ ეს ვიდეო გაჩიოთ და არც უყუროთ, თუ ეს ვიდეო არ გაინტერესებთ, არც გამიკვირდება და არც გამიწყდება ეგ, იმიტომ რომ პროსტა ჩემი აზრია და მეტი არაფერი ეს ყველაფერი. დავიწყოთ მოკლედ სვეჩი. სარიშვილი ისეთი YouTuber-ია, რომელზეც გამიგია, რომ ძალიან მაგარ კონტენტს აკეთებს მანქანებთან დაკავშირებით. ტიპი არის თავის საქმის იმენა ნამდვილი პროფესიონალი და აი სვეჩი ყველაფერი იცის რა, აი იმენა ძირიანად თხრის სვეჩი მანქანას, რომ აი ყველაფერი გაიგო და ყველაფერი ვაფშე ყველაფერზე დაინტერესდი რა, ეგეთი რაღაცები. კიდე პლუს რა შეკითხვაც რაც მქონდა სარიშულთან დაკავშირებით, ხო, ერთხელ ჩემეგობრებს ვკითხე ესეთი რაღაცა, რომ მე მეგონა მარტო მაგარი მანქანების მიმოხილვებს აკეთებდა რა, ხო ხვდები? და რომ მითხრეს რომ იმენა არა იმენა საკმაოდ ძველი, საკმაოდ ცუდი მანქანების მიმოხილვებსაც აკეთებს, ეგ მაგრად გამიხარდა რა ძალიანთან, იმიტომ რომ უმეტეს ადამიანს სიმართლეს გაუმარჯოს რა. მე პირადად მაგალითად არასდროს არ მესმოდა ხოლმე ისეთი ხალხის ყურება, რატო უყურებენ ტიპები ლამბორგინის მიმოხილვას რა. ეგ ლამბორგინი მაინც არასდროს არ გექნება, ხო ხვდები? ლომკის მოკლას რა აზრი აქვს რა. მაგას მირჩევნია უყურო ისეთი მანქანის განხილვას, ზოგადად ვიტყვი ჩემზე, რომ აი მაგალითად თუ სიტყვაზე ვარ ჩოულებრივი ადამიანი, რომელიც საქართველოს ცხოვრობ, ხო, დიდი სამონებით უყურებდი პრიუსის განხილვას, იმიტომ რომ სანამ ვიყიდი ვისწავლო ხო აზღარ ეგ პრიუსი. როგორი არის რა პლიუსები აქვს, პლიუსები აქვს პრიუსი.
და ამღამე ჩაჩაურთხი რა მინუსები აქვს, რამდენს წვავს, ხო ხდები და ეგეთი რაღაცეები რა, ასე რომ ძალიან მიხარია ხოლმე როდესაც იუთუბერები ანუ მარტო ეგეთ საზოგადოებაზე არ კიდე ეგეთი აი განხილვებს როცა ეხება საქმე, მარტო ჰაი კლასის რაღაცებს არ განხილავენ და საკმაოდ დაბალი დონის რაღაცებსაც განხილავენ, იმიტომ რომ ყველა მილიონერი და ყველა მაგარი მანქანით არ დადის უმეტეს ადამიანი ბოდიში მაგასომობა, მაგრამ გაჭირვებული არის ხო ხდები და უმეტეს ადამიანს იმის თავი არ აქვს და საშუალება რომ რაღაცა მაგარი იყიდოს, ასე რომ ძალიან გამიხარდა ეგ რო გავიგე, რომ საკმაოდ აი ნორმალური და აი საშუალო დონის მანქანებსაც მიმოიხილავს და ცუდ მანქანებსაც, იმიტომ რომ როგორც კი უფრო მეტ ადამიანს უფრო ცუდი მანქანა ყავს ბოდიში მაგასომობა, მაგრამ სიმართლეა ხო იცით თქვენც, ვიტრე კარგი რა, ასე რომ ადამიანის სიტყვაზე მაგათა თუ ყიდულობ რამე უბრალო მანქანას, შეგელია მენე ქართულად დასერჩუ ამ და მანქანის განხილვა და სარიშულის მანქანებს ამოგიგდებს ხო ხდები და ეგ ძალიან მესია მოუნა რა, რაც ულაპარაკე ხა სარიშულის ჩენელზე, ეგ ყველაფერი პირადი გამოცდილებიდან არ ვიცი და ეგ ფაქტი არ მომბობ რო ფაქტია, პროსტა მეგობრებს კითხე სარიშულთან დაკავშირებით წლების წინ ეგ რაღაცა და მითხრესო ძველი მანქანების მიმოხილვებსაც აკეთებს, ასე რომ სარიშული ჩემაზეთ მაგ ბარიანჩი ძალიან საწავი და ძალიან კარგი იუთუბერი გამოდის, მაგრამ მე რახან არ უყურებ ხო სარიშულს, იმიტომ რომ მანქანების მიმართ დიდად ინტერესი არ მაქვს, ჩავსვავ ამაში, არ უყურებში რა მოკლედ. Გავაგრძელოთ იმენა წვეჭი. G2G იმენა ძალიან სიყვარული კაცი, ძალიან კეთილი პიროვნება და ძალიან მაგარი ადამიანი ჩემი აზრით იმენა. აი ადამიანი რომელსაც იმენა კარგის მეტი არაფერი არ მსმენია რა, მაგრამ ძალიან ხშირად მინახავს წვეჭი გინდ დისკორდებში, გინდ ზოგადად იმენა აი პირადად ადამიანებს ველაპარაკები საქართველოში, რომ სასაცილოდ იგდებენ მოკლედ რას აკეთებს და როგორ აკეთებს ხო ხდები მაგისთვის რა, მაგაში იმენა და ძალიან ბევრი გემბლინგის კონტენტი აქვს წვეჭი, ეგეც გამიგია იმენა, გამიგია რა პირადი პირადად შემიმოწმებია G2G-ის კონტენტი და ვიცი რომ ძალიან ბევრი აი Counter Strike-ის ყუთების unboxing-ი და ეგეთი რაღაცეები აქვს რა, და რავი ეხა ჩემთვის პირადად ეგ საინტერესო არ არის არ მოვიტყუო იმენა რა, ხო ხდები gambling content-ი დიდად არ მაინტერესებს, აი რა მოდის ყუთებში და ეგეთ რაღაცებს დიდი მოყვარული არა ვარ ხო ხდები, მაგრამ რაც უნდა იყოს იმენა წვეჭი, რაც G2G-ზე გამიგია არის ეგ იმენა ხალხისგან, რომ ძალიან ბევრი ადამიანისგან გამიგია, რომ ასე ვთქვათ ქართულ სოციალურ ქსელებში ეს ადამიანი არის მიმი რა, ანუ ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ბევრს ეკაიბებიან, მაგრამ ჩემი პირადი აზრი რაც შემიძლია იმენა, ის ჩემი პირადი ცოდნი დავადასტურო ხო, რაც მინახავს იმენა G2G-ს ცხოვრებაში ქართული YouTube-ისთვის და ხალხისთვის და რამე რომე კარგის მეტი არაფერი არ გაუკეთებია რა, ადამიანებს ავი შედის, რაღაცებს ჩუქნის, ეხმარება იმენა და ბევრს გასიკეთეს აკეთებს ხო ხდები და ბევრ კარგ რაღაცას რა, ასე რომ ჩემგან ძალიან დიდი რესპექტი იმენა G2G-ს და ძალიან დიდი პატივისცემა, მაგრამ თავისუფლად შემიძლია ვთქვა იმენა რომ G2G არის ისეთი ადამიანი რომელსაც მე პირადად არ უყურებ რა, ასე რომ G2G-საც ჩავსაო ქალბატონებო და ბატონებო აი აქ არ უყურებში, რასაც ანუ აზრს ვერ დავაფიქსირებ ხო ხდები ანუ ამ საკითხთან დაკავშირებით რა. კაი, გავაგზავნოთ იმენა. შემდეგი არის მოკლედ ირაკლი გეიმერი. რაც ეხება ირაკლი გეიმერს იმენა. ირაკლი გეიმერის კონტენტი როგორც ვთქვი, ძირითადად შემოიფარგლება სტორი თამაშებით და Counter Strike-ის unboxing-ის ყუთების unboxing-ით და opening-ებით მოკლედ. და unboxing-ი ყუთი არ ითქმის, opening-ები ყუთების და GTA-ის კონტენტი კიდე რა. რეალურად ირაკლი გეიმერსაც თითქმის იგივე რაღაცები მსმენია რო არ მოვიტყუო რა, როგორც G2G-ზე იმენა. ძალიან ხშირად მინახავს, რომ ირაკლი გეიმერს იგდებენ აბუჩად და დასინიან და ქართულ სოციალურ ქსელებში და საერთოდ ქართულ ახალგაზრდობაში ეს ადამიანი არის მიმი რა, ანუ იმიტომ რომ ღადაობის და кайფის მეც არაფერს აკეთებენ, აი ის დავაგდეო რა ქვია თათმანებზე რო არის და მოიცა ეგ მიმი გამიგია იმენა, ძალიან ხშირად кайფი მაგაზე თათმანებზე და კიდე გამიგია ისა უეჭველი ჩელო ბომბი ბიზია, ეგ თუ იცით ძალიან ძველი ის არის და მიმი რაც ამბიჯზე გამიგია, მაგრამ რეალურად წვეჭი ხო ანუ ეგ ორი რაღაცა ის მიმები და რაღაცეები რაც ვიცი ამბიჯზე ხო, პროსტა გამიგია ზოგადად იმენა იმ მასისგან რა, თორე დანარჩენი მე როგორც პირადად ირაკლი გეიმერზე არაფერი არ ვიცი, მის კონტენტს არ უყურებ და არანაირი წარმოდგენა არ მაქვს წვეჭი როგორი ტიპია და რამე რომე გარდა თუ არ ჩავთვლით ერთი შეხვედრისა, როდესაც ერთხელ მახსოვს Fortnite-ს ვთამაშობდით ხო? კარგი რაღაცა რაც მახსენდება ირაკლიზე bare მაგას არ დავივიწყებ და ვიტყვი რა. პირველად Fortnite-ი ჯერ კიდე რო იხოტებოდა, ირაკლი თუცად მახსოვს ჰული და TMG-სთან მქონდა ასე თქვა შეხვედრა, სადაც ირაკლი ძალიან დამეხმარა რა და ესეთი რაღაცა გააკეთეს უყურე, კაროჩე, რახან Fortnite-ი ძალიან ტრენდში იყო ხო? ტიპებმა არც ერთ სტრიმი არ ჩაურთვია იკაიფე და მე რომ მოუხოდილიყავი, სპეციალურად იმენა მარტო მე მქონდა სტრიმი, მე ჩამართვევინეს მარტო სტრიმი ხო ხდები. და აი ეგ რაღაცა სიკეთე ძალიან დამამახსოვრდა და ძალიან გულში ჩამჩა იმენა ამ ადამიანზე რა, ასე რომ პირადი გამოცდილებით რაც შემიძლია ვთქვა, ირაკლი არის ძალიან მაგარი კაცი და იმენა სიყვარული კაცის მოიმენა ჩემი პირადი გამოცდილებიდან რა, მაგრამ სხვების გამოცდილება რაც შემიძლია ვთქვა და რაც გამიგია ეგენიც ვთქვი და მაგასაც ხაზი გავუსვი, მაგრამ ჯამში ირაკლისაც ჩავსვავდი იმენა არ უყურებში, იმიტომ რომ ირაკლის კონტენტს კარგად არ ვიცნობ ქალბატონებო და ბატონებო იმენა. გავაგრძელოთ მოკლედ tier list-ი. გიუშა ვარდოსანიძე რა,
ჩემი აზრით, რეალურად როგორც ასეთი გიუშას მე როგორც იუთუბერად ვერაღვიქვავ და გეტყვით ხარ რეალურად რატო და რამე რუმე და რუმე რამე რა. საერთოდ არასდროს არ მესმოდა ხოლმე ეგეთი რაღაცა სელებრიტები რომ იუთუბერობას იწყებდნენ ხოლმე. ხო ხტები? უცხო სელებრიტებზე მაქვს საუბარი. და რა ვარსკვლავები და ეხა ემინემი რო ვლოგებს ტვირთავს და რაღაც ეგეთი ხო ხტები? მე სერიოზულად ვერ წარმომიდგენია რა სელებრიტი ჩემთვის ყოველთვის არის ან მსაღიობი ან მომღერალი და იუთუბზე პროსტა არ წარმომიდგენია სელებრიტი იუთუბერ როგორც იუთუბერს ეგრე უყურვას რომ იუთუბერს ვერაღვიქვავ კეთა სელებრიტს ვერაღვიქვავ როგორც იუთუბერად რა ამიტომაც გიუშა იუთუბერად არ ვიმაჩნია რა მაგრამ რასაც ყველაზე ხშირად უყურებ ხოლმე გიუშაში ეგ არის პოდკასტები და რეალურად ამ პოდკასტებსაც არ უყურებ რა პოდკასტებს რეალურად უფრო მეც უსმენ ვიდრე უყურებ იმიტომ რომ რა არის რეალურად პოდკასტი ნებისმიერი პოდკასტი შეიძლება გაიშვას რადიოში სულ არა საჭირო ანუ აი კონტაქტი დაამყარო ნებისმიერ ადამიანთან ვისაც ელაპარაკები თავისუფლად შეგიძლია უსმინო და ყველაფერი გაიგო ხო ხტები ასე რომ როგორც ასეთი გიუშაზე რასაც უთხრის ანა მაგას დავიწყე ბარემ ოპორტუნიტის გამოვიყენებ იმიტომ დიდად არ მიწევს ხოლმე ამ ბიჭზე ელაპარაკი ჩემი საყვარელი სახიობი არის ბიჭები ქართველი ვაფშე. უდიდეს პატივსაცემს იმენა და ყველა პატივსაცემს იმენა და ყველაზე მეტად ქართველი ბიჭი მსახიობი ეს მიყვარს. მაგრამ დაუბრუნდა ხა როგორც აი content creators მოდი უფრო ეგრე ვიტყვი რა. რაც მიყვარს ყველაზე მეტად არის პოდკასტები და ძალიან მეხმარება და ძალიან მადგება ხოლმე ამ ბიჭის პოდკასტები, რომ რაღაც საინტერესო და რაღაცა კარგს უსმინო რა ხო ხდები. ძლივს მოვიდა ისეთი იუთუბერი ისე რომელსაც უყურებ. ასე რომ, რავი, რაც მიყვარს ძალიან გიუშაში როგორც ვგარი პოდკასტები, მის ვლოგებს არ უყურებ ხოლმე, არ მოვიტყუები სიმართლეს გაუმარჯოს. ძალიან მაგათ მეუსება პოდკასტები, მაგრამ უფრო უსმენ ხოლმე ამ პოდკასტებს ვიდრე უყურებ. რა, აი მაგალითად, მანქანით რომ ვიდივარ სამსახურში ჩავთავ ხოლმე, არ როგორც აი რადიოს ხო ხდები. და იუთუბზე უსმენ ხოლმე ამ პოდკასტებს, რა არის სიახლეებში, ვიღაცების ცხოვრება, ვიღაცა რაღაცაზე რას ფიქრობს და ეგეთი რაღაცები ხო ხდებია. ყოველთვის ძალიან საინტერესო და ძალიან კარგი სტუმრები ყავს ხოლმე მოყვანილი და ეგ ძალიან მეუასება და ძალიან მაგარი მუღამი აქვს. რა ასე რომ მე როგორც ასე გიუშა ძალიან მაგრად მიყვარს რა და საყურებლად არა უფრო აი მოსასმენში საკაიფოს ჩავსავდი იმენ აი აქ საყურებლად საკაიფო ხო მაგ დაწერილი. ასე რომ მოსასმენად საკაიფოში ჩავსავდი გიუშას, იმიტომ რომ მე პირადად დატომას ჩავსავდი მოსასმენში როგორც კი უფრო მეტს გიუშას კონტენტს მე უსმენ, იმიტომ რომ პოდკასტებია რეალურად. ხო ხდები რასაც მე უსმენ? ვიდრე უყურებ რა. ეგაა თემა ქალბატონებო და ბატონებო რაც მინდოდა მეთქვა. გავაგრძელოთ იმენა. შემდეგ ვიტყოდი გიორგი დანელიას რა. რაც ეხება გიორგი დანელიას. გიორგი დანელიას აქ ბევრისგან გამიგია, პირადად არ ვიცი, მაგრამ გამიგია არაერთხელ მითქვამს და ფაქტებიც მინახავს, რომ ძალიან ხშირად აკოპირებს სხვა იუთუბერებისგან რაღაცებს, რაც ჩემთვის მინუსად სულ არ მიმაჩნია იმენა. ყველაფერი დაუწყებელი, კიდე ყველაფერი ახალი კარგად დაუწყებელი ძველია უნათქვამია, ან ვიღაცისგან თუ ინსპირაციას იღებ, ეს ეგრეთ წოდებული ინსპირაციას ადამიანი, მაგაში ცუდი არაფერი არ არის. მეც არაერთხელ ამიღია ქართველი იუთუბერისგან ვიღაცისგან ინსპირაცია და პირიქით იმენა ძალიან დიდი. არ ვიცი რატო გონია ხალხს ეგრე, რომ ვიღაცისგან ინსპირაციას როიღებ ცუდია, პირიქით იმენა რა. რესპექტი არის მაგის. აი ხა მაგალითად მე რომ ვიღაცა მომბაძოს და ვიღაცამ ჩემგან რაღაცა დააკოპიროს, მე მაგრად გამისორდება. ვიტყვი რომ ვა, რა მაგარია, ვიღაცამ ბაძავს, ესე იგი რაღაცას კარგად ვაკეთებ, ან რაღაცას მისაბაძად ვაკეთებ, ხო ხდები? ასე რომ მე მაგაში ცუცსა მინუს გიუშას ვერ დაუწერდი რა და ჯამში გიუშას ლოგები რაც მაქვს ნანახი, ხო ყველაფერი არის იმენა უმაღლეს დონეზე შესრულებული და ვიდეოებს აქ აი უმაღლესი ხარისხი იმენა, ჩემი აზრით ჭეშმარიტი ქართველი მისტერ ბისტი არის. ასე რომ გიუშას მაუ აი ყველაზე მარტივად ამ თირლისიდან ჩავსავდი სუზემოთ იმენა, აი აქ ამის მერე იმენა 64 რო იყო 64-ში, აი აქ ჩავსავდი აი გიუშას 64-ში კიდე ზემოთ გარჩე 64-ში რა. ასე რომ გიორგი დანელია ჩემთვის უმაღლეს დონეზე არის საქართველოსში, ქალბატონებო და ბატონებო, ძალიან მარტივად ჩემელი ამ თირლისიდან ჩავსვა იმენა თემურ გვარაძე არ ვუყურებში, იმიტომ რომ თემოზე კარგის მეტი ცხოვრებაში არაფერი არ გამიგია. პირველად თუ ორს პირადად თუ სწორად მახსოვს ერთხელ მაგ თემოსთან ნათამაშები Fortnite-ი და კარგის მეტი შეთავაზება, ის არაფერი არ დაუტოვებია რა. სუ აი ჯიგრულად ბაზარის სიამოვნება, არაფერი ცუდი არ გამიგია ცხოვრებაში არც ეს თემოზე. ძალიან სასიამოვნო, ძალიან ტკბილი და კეთილი ადამიანი რა. თემოზე ძალიან მარტივად და მოკლედ ეგრე ჩამოვყალიბებდი ასას. ასე რომ თემოს ძალიან მარტივად და თავისუფლად ჩავსავ, ძალიან ჯიგარ და კარგ ადამიანში, მაგრამ რახან არ უყურებ კონტენტს ხო თემოსი და არ ვიცნობ, ჩავსავ ძალიან მარტივად, არ უყურებში Twitch-ში თემოს. გავაგზავნოთ ქალბატონებო და ბატონებო, ელსი იმენა, ჩემი ძმა და მეგობარი, სიყვარული კაცი, ერთადერთი განუმეორებელი ჭეშმარიტი მამაკაცი YouTube-ის რისხვა და მთადაბარის პრობლემის Twitch-ში. ელსი საერთოდ როგორც ესეთი პიროვნება მაგრად მეუასება და ძალიან დიდ პატივს ემს, ცხოვრებაში ერთი არ მახსენდება ელსის რამე ცუდი გამეგოს. უდიდესი და ძალიან მაგარი უმორის პატრონი მქონე ადამიანია, ძალიან საყვარელი და კეთილი კაცი რა, მაგრამ ელსი ვაიმე ბოდი შეხმა დავკარგე. ელსი რა კონტენტსაც აკეთებს ხო? GTA, Counter-Strike-ი და რამე რუმე, მაგ კონტენტს დიდად არ უყურებ. რო არ მოვიტყუ რა. ასე რომ ელსის თავისუფლად ჩავსვავ არ ვუყურებში. სხვათაშორის ელსის და მილოვას ძალიან უცნაურ შედარებას გავუკეთებ და მაგაზე ყურადღებით იყავით იმენა, იმედ რომ ძალიან ახლოს არის ორივე ერთმანეთთან Twitch-ში და ძალიან პატრა განსხვავება არის. ასე რომ რახან ელსის კონტენტსაც არ ვიცნობ, ელსისაც ჩავსვავ არ უყურებში რა. ეს რო არ მოვიტყუ არ ვიცი ვაფშე ვინ არის, ჩავსვავ აქ არ უყურებში. ესეც რო არ მოვიტყუ არ ვიცი ვინ არის, ჩავსვავ არ უყურებში. კიდე უცებ გადავხედავ. არც ის არ ვიცი ვინ არის და ჩავსვავ არ უყურებში.
დავაი კიდე არც ეს ვიცი ვინ არ უარ მოვიტყო ჩავსა ვაკ ეს პატუა თუ არ ვსები საეჭო კაცი ოპა დანარჩენი აქედა ყველა ვიცი უკვე ვсё ეგა აქედა უკვე დანარჩენი ყველა ვიცი ქალბატონებო და ბატონებო გავაგზელოთ იმენა დავაი წავიდა ვინ არის შემდეგი მსხვერპლი კაი მოკლედ გავაგზელოთ შემდეგი იქნება ჩემთვის პირადად საეჭო კაცი საეჭო კაცი ჩემი აზრით თავისუფლად შეიძლება იმენა დანელიასთან ჩარჯეს აი აქ ჭეშმარიტად ის როგორც არაფერი საუკეთესოში მაგრამ დროებით თავს შევიკავი და გეტყვით ახლა რატო პირადად არაერთი ვიდეო მინახავს საეჭო კაცის თავიდან როცა ძალიან უცნაური საფეჭდება დამჩა და არ ვიტყვი რომ გაოგნებული დავრჩი მე ერთხელ მეგობრებმა მანახეს და სტრიმზე მანახეს საეჭო კაცის ვიდეოები და იმენა მოხიბლული დავრჩი ისე მომეწონა ძალიან მაგარი კაცი ღადაობა საუკეთესო იუმორი მე მგონი ცოტში საქართველოში თუ საუკეთესო არა ერთ-ერთი საუკეთესო ყოველ შემთხვევაში ძალიან სასიამოვნო ადამიანი და რამერუმე რა მაგრამ ერთი პირადი პრობლემა ყველაფერი კარგი მე თქმის საეჭო კაცთან დაკავშირებით ყველაფერი საუკეთესო აქ ტიპს ერთი პრობლემის გარდა რაც რეალურად პრობლემა სულ არ არის პროსტა მე მაწუხებს ეგ როცა საეჭო კაცის ვიდეოებს უყურებ და მაგას ვიტყვი კაროჩი რა ანუ ვიდეოებს როცა უყურებ ხო ანუ როგორი ვიდეოები აქვს იცი საეჭო კაცი აი წარმოიდგინე მაგარ წიგნს ფილმს არ ახატე. აი მოდი ფილმი, ყველაზე კარგი ფილმი რა. აი ძალიან მაგარ ფილმს უყურებ რუსთავიორზე ბავშვობაში ხო ყველას გინახავთ ტელევიზორზე და რაღაცა ბრძოლა რო არის ხო აზე ხაი იმენა შეტევაზე და ხმასო ურტყავენ და ჩვენი გენერალური სპონსორია ზედაზენი. შენ მომჭამე ყლედაყვერი და ეგეთი რაღაცები რო გეჩიდება ხო ხდები რა იმენა არ მევასება იმენა მაგრად რა ეგეთი რაღაცები აი ყველა წამს რო რაღაცა ისენი რო არის ადვერტაიზმენტები და in video advertisement-ები ხო ხდები ჩატენილი და ყოველთვის იმენა აი რაღაცა ის უარი მაგალითად ტიპს საათი უკეთია რაღაცას ხელს გაიქნევს ჩვენი სპონსორი საათი იმენა შეიძინეთ ეს და რაღაც სიტყვაზე მომბობ ხო ხდები რა ან ქუდი ყოველთვის რაღაცა ყავს ნებისმიერ თემა რაც გადააქვს ყოველთვის რაღაცა სპონსორი არის ხო ხდები რა აი ტიპა რო სულ ვიდეოში რაღაცა შკაფზე გადაიტანოს ბაზარი უნდა მოსვიყო ის შკაფი რო გამოაღოს იქაც რაღაცა თემში გაიჭიდება რომელსაც ასპონსორებს ხო ხდები რაც ერთდროულად რეალურად ვიდეოსთვის კარგია და ადამიანისთვისაც კარგია და ვულოცავ იმენა პირველ რიგში საეჭო კაცო მე მგონი საქართველოსი ყველაზე სპონსორდ ვიდეოები და სტრიმები მაგ ადამიანს აქვს ვიდეოები და ძალიან დიდი პატივისცემა იმენა ჩემთვის და მისაბაძი მაგალითი არის ეგ ადამიანი წარმატებაში საქართველოსი რაც მიაღწია რა მაგრამ მე პროსტა რასაც ვლაპარაკო ვამბობ მაყურებლის პერსპექტივიდან და ზუსტად ვიცი ბევრი ადამიანი დამეთახმება მაგაში რომ პროსტა ვიდეოში იმდენი ადვერტაიზმენტებია რომ გეკონება როგორც აი ფილმს უყურებ ხო ხტები აი კარგ ფილმს უყურებ და აი ბუმ უცებ ადვერტაიზმენტი რო გეჩიდება კაი ერთხელ აიტან რა მაგრამ პირველი ბრძოლა ხო გაიჩიდა რაღაცა მაგარი მომენტი ხდება იმენა აი დრამა ორმა პერსონაჟმა ერთმანეთს უნდა აკოცოს და ჩვენი გენერალური სპონსორია ეს მაიკა იცოდით რომ აქ მაგარი გათამაშება და ეგენი ხო ხდები ასე რომ ძალიან ბევრ მომენტში იმენა რა ქვია იმას აი ვერ ხსნი იმენა ქართულად რართული არის თუ აი ვიდეოში ხო აი ღმად გაქვს ჩაყვინთული რა აი წარმოგიდგენი ვიდეოს დაჭერილი ყავ ხარ და ბუმ იმენა და ვიდეო ეგ ადვერტაიზმენტები გაგდებს მაგ საკითხიდან დაკავშირებით, ხვდები? გეკონება აი გამოყავხარ რა ვიდეოს მუღამიდან და პირადად აი ეგ ძალიან დიდი პრობლემა აქვს მე პირადად საეჭო კაცის ვიდეოებს რო უყურებ ხოლმე რა აი მუღამში ხარ შესული რაღაცა ვლოგი იმენა ვაფა ხარ ამოხდება და ბუმ და უწებს სპონსორი და აი რაღაც აი ამის ადგილი აქ არისო ხო ხვდები ეგრე ფიქრობ და მე კიდე ახლიდან უნდა შეხვიდე ვიდეოში რა შეხვალ ვიდეოში ერთი 10 წუთი გავაკიდე სპონსორები ხო ხვდები და ჩემეზით ალბათ ბარემ რაც იქნებოდა მაგის კარგით გამოსასწორები გზაა ხო სპონსორები ან ვიდეოს დასაწყისში იყოს ან ვიდეოს ბოლოს რა იმიტომ რომ რეალურად სიმართლეს გაუმარჯოს მაყურებლებს სპონსორები სულ ხებზე ვკიდია ხო ხვდები ან გადაახტები ერთს ან მეორეს მაგრამ ვიდეოს შუაში ეგ რა თქმა უნდა სპეციალურადაა იმიტომ რომ არიცი როდის მოვა ხო ხვდები და გინდა შემთხვევით მაინც უყურებ რა მაგ ვიდეოებს მაგრამ მე ამას უსვამ პროსტა როგორც მაყურებლის პერსპექტივიდან ხახო ხას არც ჰეიტი არც არაფერი ვაფრენ მაგ ადამიანზე უდიდესი სიყვარულით და პატივისცემა მაქვს საეჭო კაცის მიმართ იმენა და ტიპი რო არის ხოლმე სულ რო რაღაცებს ატვის მაგ ადამიანის მიმართ მაგარი ღადაობა კაცი არის ეგეც რა პროსტა ამ ყველაფერს ვამბობ მაყურებლის პერსპექტივიდან და მეტი არაფერი მოჩაგათავდა იმენა ასე რომ საეჭო კაცი ჩემი აზრით თავისუფლად შეიძლება აი აქ ჩაისვას მაგრამ კიდე აი აქ მაგრამ რახან აი ეგ რაღაცა ძალიან არ მომწონს ხო აი ყოველ წამს ადვერტაიზმენტები და რეკლამები რო არის ჩავსავ იმენა გიუშასთან იმენა თვეჩი ამ ლეგენდა კაცაც იმენა რა გადავიდეთ მოკლედ ნიკოლოზი ჩემი სიყვარული კაცი მზად ხარ ხახო იმენა ნიკოლოზი მიმოვიხილო გამართლა ჯერ ნიკოლოს არ მოვიხილო ყველაზე გებრიელ ლუკმა ბოლოს უნდა დაიტოვო ვარი ნათქვამი ასე რომ გადავიდეთ ძმაო იმენა ალექს რეიზე რა არა არც ალექს რეი მოდი ვინ იყოს ვინ ავარჩიო შემდეგი რომელია შემდეგი მსხვერპლი მოდი იყოს ეს ნიკოლოზი არა ეს ის არა წავიდა იყოს მოდი ჰიტა კაი ჰიტა ვირჩიო შემდეგი ჰიტა სიყვარული კაცი და უდიდესი პატივისცემა ჰიტას მიმართ ცხოვრებაში იმენა ჰიტა არის ერთ-ერთი გამონაკლისი იუთუბერი რომელზეც
ამდენი წელიწადია ჰიტა, ვიცი? Tu sora de maxos 12000 tu 16000 subze iqo, mem goni hitas channeli ro davasabe. Khas uso 100 channeli tqovs hita dasabebuli. Ert-erti adamiani ari, randomi me youtuber ari sakartvelshi vits 100 fake account tqovs dasabebuli. Magasats minda khazi gauksva. Ro anu randomi didi pativis semamak adaminis mimart, ra? Ai umagresi katsi ari tsvechi hita ivine. Umagresi katsi, ra? Da magari khadaoba adamiani, magram qovltvis hitas ro uqurebdi tavidan, ve imena რომ მეკითხებიან ხოლმე ჰიტაზე, აი უყურებ ჰიტას, იცი რა მაგარია? რამდენჯერ ჩა უნდა უყურო ჰიტას ვიდეოს, ხო? ყოველთვის მჩება ერთი და იგივე შთაბეჭდილება რა. გეგონება ადამიანი ტიპი თვითონ როჟა არის დროში მოგზაური, რომელიც წარსულიდან მებაზრება იმენა, ხო ხდები რა? ანუ აი დაახლოებით შემიძლია ახსნა ეგეთი რა, ანუ გეგონება აი დიდი ნახტომი არის ჩემი და იმის თაობაში, ხო ხდები? იმიტომ რომ როგორ ხადაობს, შეიძლება ალბათ მე არ მყოფნის IQ. ტიპს 160 IQ აქვს თვორსები და შეიძლება ეგ ბაზარი არის. არ გამოურიცხ მაგასაც მაო, ვაღიარებ, მე არ მყოფნის IQ ალბათ და შეიძლება ცოტი მე ვარ დებილი, მაგრამ შეიძლება კი რა, დიდი ალბათობით ეგრე იქნება, რომ მე არ მყოფნის IQ, უბრალოდ და იუმორი ჰიტასი მე პირადად არ მისმის. ანუ ძალიან დიდი, ჩემი პირადი აზრი ეგარო, ძალიან დიდი განსხვავება არის ასაკს შორის, ხო ხდები, და იუმორიც კატასტროფულად განსხვავებულია ჩემი და მისი, რა, ასე რომ ვერც იუმორს ვერ ვიგებ, ვერც ანუ აი ხადაობის სტილს ვერ ვიგებ და რაღაც ეგეთი რა, ანუ სიტყვაზე ვიდეოს უყურებს რაღაცას და ეცინება რა იყო მან სასაცილო, ხანდახან წარმოდგენა არ მაქვს რა. ან როცა ის სიცის გამო და ჩაბჟირდეს, ჩვენში ძალიან ჩუმად არის და ვერ ხვდები. აი როგორ გითხრათ, awkward ინგლისურად რაც არის, ხო იცით? დაახლოებით ეგეთი სიტუაცია და ეგეთი რეაქციები მჩება ხოლმე ჰიტას რო უყურებ. აი ინგლისური ვინც იცით და awkward რასაც ნიშნავს ინგლისურად, აი მაგის იმენა perfect example-ი არის ჩვენში რა. აი როდესაც ჰიტას უყურებ, როგორი საბედლიობა მჩება რა, ასე რომ აი ეგ იქნება ჩემი პირადი პატარა პრობლემა ჰიტასთან დაკავშირებით, რა, თორე როგორც ეს ტიპი და ადამიანი ჩემი აზრით ჰიტ არის საქართველოში, რავი, თავის საქმის იმენა master class-ი და უშეცდომო რა. მაგრამ მე პირადად კიდე რაღაცა რაც არ მომწონს, ანუ საერთოდ ჰიტასთან დაკავშირებით, ჰიტას კონტენტთან, უბრალოდ თვითონ ადამიანი იმენა ღმერთი არის სუჩიდან. არ მიყვარს იმენა მიმების განხილვა იმენა. ვინც მე კარგად მიცნობს სტრიმებზე, ყველამ კარგად იცის, მოკლედ კონტენტი რასაც არ ვარეაქტებ ხოლმე არასოდეს, ეგ არის მიმების განხილვა, იმიტომ რომ მძულს ეგ კონტენტი და უბრალოდ არ მიყვარს. არ მომობრო ცუდია, კიდე ერთხელ ხას უსვავ. ვინც არ უნდა გააკეთოს, სულ PewDiePie რო იყოს ან Twitch-ი ზევსი ჩამოვიდეს და ზევსმა დაიწყოს YouTube-ერობა და მაგან გამო დაიწყოს მიმების განხილვა, მაინც არ უყურებ, იმიტომ რომ თვითონ კონტენტი მიმების განხილვა უბრალოდ არ მომწონს. რა, ასე რომ მე პირადად ჰიტას რეალურად სადაც ჩავსვავდი, არის დიდი პოტენციალი ძმაო აი აქ, იმიტომ რომ სხვა კონტენტი რო სადოს ჰიტასგან, რაც არ ვიცი რეალურად როგორი იქნება, ჩემზე თავისუფლად შეუძლია აქ ჩაჟდეს იმენა. ასე რომ ჯერჯობით დროებით ჰიტას აქ ჩავსვავდი, მაგრამ მომავალში თავისუფლად შეიძლება აქ ან აქ გადახდეს, აი აქ ჩავსვავდი ჰიტას. დიდი პოტენციალი ძმაო სიყვარული კაცის ვეჩი. გავაგზავნოთ იმენა ნიკოლოზი იმენა. ნიკოლოზი ჩემი აზრით როგორი იუთუბერი არის? პირველ რიგში ნიკოლოზის თაბეწილება რაც მქონია და შეხვედრა იმენა რა. ძალიან ბევრი ცუდი გამიგია ნიკოლოზისზე, სანამ პირადად გავიცნობდი, მაგრამ რაც უფრო ნენელა დრო და დრო გავიდა ხო და უკეთეს უფრო მეტი რაღაცა გახდა ამ ბიჭზე ცნობილი, უფრო მეტი კარგი და კარგი გავიგე რა და შორი და ნენელა ხვაზღარ სოციალურ ქსელების დახმარებით დაუმეგობრდი კიდევაც რა. ძალიან სიყვარული კაცი არის, ძალიან მაგარი კაცი არის ნიკოლოზი, საერთოდ როგორ სპინონება გიჟდები, მაგრამ რაც შეხება YouTube-ს ხო იმენა ქართული YouTube-ზე რა იყო ნიკოლოზი, რაღაც მინუსი რაც არის, ნუ მთლად მინუსი არ არის, მაგრამ ჩემი პირადი აზრია ყოველ შემთხვევაში რა. არაფერ ახალს არ აკეთებს, ხო ხდები რა. რასაც ნიკოლოზი აკეთებს, იმას სხვები აკეთებენ, მაგრამ უკეთესად. დაახლოებით ხდებით, რასაც გეუნებით. მაგალითად იმენა რა, ვლოგებს არ ვიცი ნიკოლოზი აკეთებს თუ არა, მაგრამ მე მგონი აკეთებს, ხო? ვლოგებში ზიპერა ჯობია, TikTok რეაქციებში TMG ჯობია, ხო ხდები? გეიმინგს არ ვიცი ნიკოლოზი რამდენად აწובה, მაგრამ აი ყველა რაღაცაში ყავს ვიღაცა კონკურენტი, ვინც ნიკოლოს რაღაცაში ჯობია, ხო ხდები რა? ასე რომ ჩემი პირადი აზრი რაც ნიკოლოზისთვის კარგი იქნებოდა რო სტატოს რაღაცა ისეთი გააკეთოს, რაც ჯერ ხალხს არა აქვს, ხო ხდები, მოფიქრებული ან დაღეჭილი რა. ნუ არ მომრო ეგ რაღაცა უეჭველი უნდა გააკეთოს, უბრალოდ კარგი იქნებოდა რაღაცა ისეთი სტატოს, რაც ჯერ აქამდე არ გვინახავს ნიკოლოს გაეკეთებინოს, ხო ხდები? იმიტომ რომ რეალურად ნახე, თუ ნიკოლოს სადმე ისეთ ადგილზე ჩავსვათ, ყოველთვის ვიღაცა ჩაგრავს რა. სიტყვაზე ვლოგებში TMG ჩაგრავს, კერდა ზიპერა ჩაგრავს, TikTok რეაქციებში TMG ჩაგრავს და ჩემი აზრით, კაროჟი რასაც ვეტყვი, ამ ბიჭის სრული პოტენციალი ჯერ ქართულ YouTube-ზე არ გვინახავს. ასე რომ, რო თქვა რომ ნიკოლოზი კარგი ან ცუდი YouTuber-ია, ძალიან დიდი სისულელე იქნება და ძალიან დიდი სიბანძე. ასე რომ, ნიკოლოს იმენა პირდაპირ ჰიტასთან ღირსეულად და მყარად ჩავსვავდი ძმაო YouTuber-ი, რომელიც შეიძლება არ ვიცი, მაგრამ ან განსაკუთრებული არაფერი იყოს, ან უდიდესი პოტენციალი იყოს ამ ადამიანის მიმართ. ასე რომ ამ ადამიანს ჩავსვავდი აი აქ იმენა დიდი პოტენციალი. ადამიანი, რომელიც ასე ვთქვათ, არის ესე რა,
მთვარე, რომლის ერთი მხარე ბნელია, კიდე ნათელი არის ღამეს, მაგრამ ერთი მხარე არის სრულიად უხილავი რა. Და დიდი სიამოვნებით ვნახავდი იმ ნიკოლოზის ბნელ მხარეს და თუ რა იმალება იმ ბნელი მხარის მიღმა. დაახლოებით იმედია მივხვდით რასაც ვამბობ, რას რომ ნიკოლო ძალიან მყარად აღირსეულად ჩავსვამდი ჰიტას გვერდზე, რაც არის დიდი პოტენციალით. გავაგზავნოთ იმენა ჩვეჩი. Pato imena. Rațcheba patos ce patos contents roar mă uit cu ar, uit snobi imena. GTA is vapșiar ureb, piratat. Vlogeps patos as aru ureb, piratat. Rep i ramdeni me max mosmenili. Erti normal urigo is tawi kuchi unda gaigo. Aieg mac mosmenili. Rahat sponci sa ca ipo igo magram. Upro mimi gahta imena. Droda droi exceptis piratat. Anaconda da magis gamura caru ceasrom. Beuri gata oba momismenia imena piratat patoze da beuri ro ekaipeba ra sakartvelos sarto da beuri ro uxeshado vtkat dasinis kho khtebi ra mara jamshi rasats uqureb kho imena raime tsudi argumenti piratat patoze ar gamigia iseti magalitad ro ai ragatsa tsudi ak gaketebuli da magito ari tsudi tipi kho khtebi ra zuvinmes sheileba evasebodas zuvinmes sheileba ar mosondes e gadamienas rom amito pato imena tsudadan kargadan ragatsa kedi ar mimachnia ra da tausupla chemilia vtkva me piratat imena patos mimart dakavshebit adamienis mimart არანაირი აზრი არ გამაჩნია ცუჩი ვერ ვიტყვი რომ კარგი იუთუბერია ვერ ვიტყვი რომ ცუდი იუთუბერი არის რა ვინც იცნობთ ამ ადამიანის კონტენტს თავისუფლად შემილია თქვენ მოგანდოთ იმენა და თქვენ გასაჯოთ და თქვენ მითხრათ ცუჩი ამ tier list-ში ჩაცესოდით პატოს იმიტომ რომ მე პირადად ამ ადამიანზე არაფერი არ ვიცი როგორი ადამიანი არის წარმოდგენა არ მაქვს როგორი რეპერი არის და მომღერალი და რამე რუმე ჩემეზით თავისი მუღამის გამო უფრო აკეთებს მაგას ვიდრე რაღაცას მიაღწიოს მე პირადად ეგრე მგონია როდესაც პატოს სიმღერებს უყურებ და რაღაც ეგეთი რას რომ უი რაც ახება ერთ რაღაცას კარგი რაღაცა გამახსენდა დროდადრო პატოზე რო ლაპარაკობდი ძალიან ბევრი ისენი აქვს გაკეთებული charity stream-ები charity ქართულად ნიშნავს რო ეხმარებიან რა კაცი ქველმოქმედება ქველმოქმედების stream-ები აქვს ბევრი გაკეთებული ასე რომ მაგის გამო პატოზე რაც გამიგია ძალიან დიდ პლუს დაუწერდი ადამიანობაში ძმაო და რეспекტი იმენა ჩემ გადა ეს გული მაგ ადამიანს რაში კარგ საქმეს როაკეთებს და ძალიან დიდი პატივისცემა ჩემ გადმაო პატოს მაგრამ რახან პატოს კონტენტი და არ უყურებ და არ ვიცნობ ჩავშავდი იმენა აი აქ პატოს რაში არ უყურებში მაგრამ ძალიან ბევრი კი აი კარგი რომ მაგაგებული და ჩერტი კონტენტს აკეთებს ძალიან მიხარია და ძალიან ვამაყობ რაში აი ეს ადამიანი ქართულ YouTube-ზე როარი მაგის გამო რა ყოველთვის ვაფასებ ეგეთ რაღაცებს ადამიანში წავიდა შემდეგი არის ქავბატონებო და ბატონებო კინოცოდვა ჩემი საყვარელი ერთ-ერთი ლეგენდა კაცი ჩემი აზრით საქართველოსში საუკეთესო კონტენტის ადამიანი ადამიანი ტოპ 3-ში ამ ადამიანს მე პირადად ისე ჩავსვავდი როგორც არაფერი აი აი ეს ჩავსვავდი იმენა საუკეთესო კონტენტში ადამიანი რომელიც ყველაზე ბევრს წვალობს იმენა ქართულ YouTube-ზე მე პირადად ეგრე მგონია ყველაზე დიდ დროს უთმობს ყველაზე ნაკლები ფულის და ეგეთი რაღაცე პოპულარობის და ეგეთი რაღაცების სანაცვლოდ რა. ჩემი აზრით იმენა პირადად აი ამ ადამიანს მაო ქართულ YouTube-ზე წვალებაში და მსგავს რაღაცეებში ბადალი არ ყავს ასე რომ აი არც არის ლაპარაკი ამ ადამიანზე საჭირო იმენა რა. უდაოდ საუკეთესო ერთ-ერთი და ეგრევე იმენა აი აქ სვეჩი. კინოცოდვა ძმაო, თუ აქ ხარ სვეჩი იცოდე რომ დაბრუნდი, გვიყვარხარ და ყველას მაგრად გვევასები ძმაო, აი მაგას ვიტყოდი იმით რომ ადამიანის ამ ადამიანის კონტენტი მე პირადად როგორც მიხალისა და როგორც ვერთობი, ეგრე მე მგონი ვერცერთი YouTuber-ის კონტენტი ვერთობი საქართველოში. უდაოდ საუკეთესო და შეუცვლელი ჩემი აზრით იმენა. უდაოდ დრო კონტენტ კრეატორი რომელსაც დრო ვერაფერს ვერ უზავს ძმაო იმენა. გავაგზავნოთ იმენა ქალბატონებო და ბატონებო. შემდეგს ვის ვიტყოდი იმენა? ვის და შემდეგი მოდი არ სხვათ იყოს ხალხო ქალბატონებო და ბატონებო. Алекс Рей имена. Алекс Рей. ძალიან საინტერესო და მოუცნობი პიროვნება იმენა. პირადად საერთოდ Алекс Рейსთან ცხოვრებაში არანაირი შეხედულება, არანაირი ის არ მქონია ხალხო, შეხვედრა. არანაირი ის არ მქონია, ხო ხდები შეხება და რამე რომ თუ არ ჩავწეთ სოციალურ ქსელებს. მაგას მინდა ხაზს გაუგზვა რა. როგორც ასეთი ადამიანი ერთდროულად ჩემი აზრით არის ძალიან controversial პიროვნება და ერთდროულად არის ძალიან საინტერესო იმენა რა. ხასვავ ეხა არ მომბრო კარგი ან ცუდი ადამიანი არის. პირადად არ ვიცნობ და არ ვიტყვი კარგია პირადად არ ვიცნობ და არ ვიტყვი ცუდია, ხო ხდები. მაგრამ ადამიანი არის ტიპზე, რომელზეც ძალიან ბევრი ცუდი გამიგია. მაგას მინდა ხაზი გაუგზვა რა. აი 1000 მხრიდან გამიგია ძალიან ბევრი ცუდი Алекс Рейზე. მაგრამ ჩემ პირად შაბეჭდებას რა დამჩენი Алекс Рейზე, მაგას გეტყვით რა. ძალიან საინტერესო ადამიანი არის ცუჩი. ერთ-ერთი გამონაკლისი კონტენტ კრეატორი არის, რომლის სტრიმსაც შემილია 24 საათი ისე უყურო როგორც არაფერი რა. თემებს რაზე ლაპარაკობს, ძალიან საინტერესო თემებზე ლაპარაკობს სტრიმის განმავლობაში. თამაშებს თავისი მუღამით თამაშობს და არ თამაშობს იმით რომ პოპულარულია, რაც ძალიან მომწონს და ისეც აკითხებს მიმოიხილავს სტრიმზე, რომ სიამოვნებს მაგ საკითხებზე ადამიანის აზრის გაგება, ხო ხდები და საინტერესო რაღაცებს რა. და რაც ყველაზე მეტად მევასება Алекс Рейში, ხო იცი რა არის უყურე?
აი მაგალითად შევესწრები, მაგალითი ამ მოუვიყვანო რა. აი ტიპი შევედი Alex Ray's stream-ზე და მევასება, მეძიძღება ანიმე, ხო ხვდები? და ტიპს ვეკითხები, გაუმარჯოს, მა ანიმე გიყვარს? ტიპი არ მეტყვის, იმიტომ რომ ანიმე ეძიძღება, იმიტომ რომ თავი მე მომაწონოს, ხო ხვდები? ყოველთვის იმას ლაპარაკობს, რასაც ფიქრობს. გინდ იცოდეს, რომ ეგ აზრი შენ არ გაგისტორდება, მაინც სიმართლეს გეტყვის, ხო ხვდები? და ადამიანში სიმართლეს ყოველთვის ოფასებ და ყოველთვის მივესალმები რა. და ყოველთვის ნათლად და ძალიან მაგრად აფიქსირებს თავის აზრს სტრიმებზე ეგ ადამიანი. Da, ყოველთვის განსხვავებული აზრი აქვს და საინტერესო მოსასმენად. Მე პირადად რჩევა რომ ჭირდებოდეს რომელიმე ადამიანისგან, შეიძლება უეჭველი არ გამეთვალისწინებინ Alex Ray-ის რჩევა, მაგრამ დიდი სიამოვნებით ვკითხავდი მაგ ადამიანის რჩევას და გავიგებდი რას მეტყოდა, იმიტომ რომ ყველა ფერს აკითხებდნენ და გავშვებით იმდენად განსხვავებული და იმდენად საინტერესო აზრი აქვს, რომ განსხვავებული და საინტერესო აზრის მოსმენას მე პირადად ყოველთვის მივესალმები, ქალბატონებო და ბატონებო, ასე რომ მაგ მხრივ იმენა, იმიტომ რომ განსხვავებული ადამიანია და საინტერესო ტიპაჟი არის. Ძალიან დიდი პატივისცემა მაგ მხრივ Alex Ray-ის თორე. კარგი ადამიანია და ცუდი ადამიანია, მე პირადად Alex Ray-ს არ ვიცნობ და მაგ ადამიანის პიროვნებაზე კომენტარს არ გავაკეთებ. Არც ჩემი ტრაკი საქმეა ეგ და ყველანაირად მოვერიდები მაგას ქალბატონებო და ბატონებო, ასე რომ ჩემი აზრით პირადად Alex Ray-ს ჩავსვავდი დიდ პოტენციალში იმენა რომ YouTube-ერი რომელსაც ძალიან დიდი პოტენციალი აქვს საქართველოში, მე ეგრე მგონია და YouTube-ერი რომელიც ამ ეტაპზე ჩემი აზრით საქართველოში ყველაზე დაუფასებელი არის იმენა, ცნობილი და დაუფასებელი YouTube-ერი რა, ერთ-ერთი. Იმენა, თორე ბევრი არაცნობილი YouTube-ერი ვიცი. Რომელიც დაუფასებელი არ და მაგაზეც ვილაპარაკებ იმენა ერთ YouTuber-ს მოვიყვან ძალიან კარგ მაგალითად რო ჩიქალ ბატონებო და ბატონებო. გავაგზავნოთ იმენა. ვინ იყოს შემდეგი იმენა? მოდი ავარჩიოთ. Go let's play. უთმილესი, უსაყვარლესი, უკეთილესი და უთმილესი პიროვნება სუეჩი, სული და გული ძმაო მარტო ადამიანის სუეჩი. GLP Go Let's Play. ადამიანი რომელიც მიმართაც როგორც ვთქვი, პატივისცემის, სიკეთის და სიყვარულის მეტი არაფერი გამაჩინე და არაფერი მქონია სუეჩი. ადამიანი იგივე გამონაკლისი რომელიც ცხოვრებაში ერთი ნორმალური რამეც არ გამიგია. იცით რატო? იმიტომ რომ ყველაფერი კარგი ისმის სუეჩი. ტიპზე ნორმალური რაღაც არ გამიგია, იმდენად კარგი და იმდენად უშესდომო არის ტიპი. ვისაც არ უნდა ვკითხო, ყოველთვის კარგს ამბობს ტიპი. ნორმალურსაც არა დაში კარგს. ან ძალიან კარგს. ნორმალურიან ცუდი არაფერი არ გამიგია, ტიპი იმდენად კარგი ადამიანები პიროვნებაზე რა. პირადად არ ვიცნობ Go Let's Play-ს, ასე რომ პირადად Go Let's Play-ზე კომენტარს არ გავაკეთებ, მაგრამ როგორც YouTuber-ი პირადად რა პირადად რა მომწონს და რა არ მომწონს Go Let's Play-ში. მომწონს ის, რომ სიახლეს თავაზობს მაყურებელს, ყოველთვის ახალ-ახალ თამაშებს და ახალ-ახალ რაღაცებს იღებს და პირადად ბავშვებიდან ფეხბურთელი ვარ, ასე რომ ფეხბურთის კონტენტი და სპორტის კონტენტი ძალიან მიყვარს. და მაგითა ყოველთვის მივესალმები GLP-ს მცდელობას ყველაფერს რასაც აკეთებს. რა არ მომწონს ახლა პირადად GLP-ში იმენა და ძალიან რეალურად კონტროვერსიული არ იქნება. ყველანაირად შევესწრები რომ ხაზი გაუშვა ამას, რომ ეს ყველაფერი არის ერთი ჩოულები ადამიანის, ერთი ჩოულებრივი აზრი, ხალხო. თუ ვინმე არ მეთანხმებით რესპექტი სუეჩი. მე პროსტა ჩემი პირადი აზრი მაქვს. პირველი რაც არ მომწონს Go Let's Play-ის კონტენტში პირადად არის თამაშებს იღებს რუსულად, რაც ცუდი არ არის, პროსტა მე არ მომწონს. კიდე ერთხელ გაუშავ, რომ ცუდი არ არის ეგ, პროსტა მე არ მომწონს. იმიტომ რომ რუსული მე არ ვიცი პირადად და ჩემი პირადი პრობლემა არის, ხო ხვდები ეგ? ჩემი პირადი პრობლემა და მეტი არაფერი. რუსული არ ვიცი და არაფერი არ მესმის ხოლმე თამაშებში ვაფშე და ამიტომ ვერ უყურებ Go Let's Play-ის ვიდეოებს მე პირადად. და მეორე, ძალიან წყნარი ადამიანი არ და ძალიან მშვიდი რა. ანუ მაგით იმის თქვა მინდა რომ აი სტრიმსა უყურებ ხო? გეკონება აი როგორ თქვა, მაგრამ არაფერი საინტერესო არ არის, არაფერი სიკეთე არ ხდება, ხო ხდები რა? აი, არ ვიცი როგორ ახსნა, მაგრამ YouTube-ს რო უყურებ, ბოდიში მაგ შეთყვისთვის, მაგრამ მე ვასებ, როცა აი გიჟის ტირობები ხდება, რაღაც აი არეულობაზე დახურა ექშენი არის Steam-ზე და ქაოსი, ხო ხდები რა? Go Let's Play იმდენად წყნარი, იმდენად მშვიდი ადამიანია, რომ აი როგორ თქვა, აი შევესწრები ახსნა რა, აი წარმოიდგინეთ აი როგორ თქვა, აი წარმოიდგინეთ ოკეანე. და YouTube-ებს შევადარებ. Go Let's Play არის იმენა ის წყნარი, ხო ხდები? მზიანა მინჩი როგორი არის? წყნარი, მშვიდი ოკეანე იმენა, ხო ხდები? ზემოდან რო გადახედავ და იმენა მზის სინათლეს რო ირეკლავს იმენა წყალი, ულამაზესი რო არის იმენა ყველაფერი, რო ჩანს იმენა ქვემოთ ლამაზად ქვები, გამჭირვალე რო არ და ყველაფერი აი picture perfect არა ჩაულებელი. 4K-ში რო არის დედამიწის და ზღვის გამოსახულება გადმოტანილი რა. მაგრამ მე რაც მევასება YouTube-ებში პირადად როცა უყურებ, არის იმენა აღელვებული ოკეანე იმენა მამას რო იხნავს. აუსი, ტალღები ჭეკაკუხილი ელოახ ზეთახორა, აიგ მევასება, ხო ხდები YouTube-ებში. ასე რომ ვაიმე, დავიღალე ლაპარაკით. რამდენი ხანია გავუჩერებლად ლაპარაკობ და ასე რომ ჩემი პირადი მოღამით ხო, ანუ მე როცა Go Let's Play-ს უყურებ ვიდეოებს, ეგა პირადი აზრი და მეტი არაფერი. Просто мухам свой висторებ, იმიტომ რომ იმდენად წყნარი და იმდენად შვიდია კონტენტი Go Let's Play channel-ზე, რომ ჩემთვის პირადად არაფერი განსაკუთრებული არ ხდება, ხო ხდები რა? ამიტომაც შემელია უყურო
მაგრამ რო თქვა რომ ვისწორებ მუღამს ტყუილი იქნება სიმართლეს გაუმარჯოს რა ასე რომ ეგ იყო იმენა ჩემი პირადი აზრი Let's Play-ზე მაგრამ როგორც თქვი ეს იყო ჩემი პირადი აზრი და მეტი არაფერი თუ გინდა სიმართლეზე დაიგიდეთ ჩემი აზრი ხალხო არც გამიტყდება არც არაფერი ერთი ჩოვლობრივი ადამიანის აზრია ჩემი რაც თქვი Let's Play-ზე და მეტი არაფერი ხას უსვავ იმენა ხას უსვავ მაგას ვეჩი ასე რომ Let's Play-ს იმენა ჩემი აზრით ჩავსვავ პირადად იმენა ადამიანისთვის შეიძლება საყურებლად საკაიფო იყოს ზოგადად მაგრამ ეს ლისტი არის ჩემ გემოვნებაზე შექმნილი ხო ხდები ასე რომ ნორმალურ შეჩავსავ რა არც იქით არის არც აქეთ რა ხო ხდები ანუ როგორ თქვა რა კარჩე თავისუფლად შეიძლება Google Let's Play აქ იყოს რა დარწმუნებული ვარ 95% ადამიანს YouTube-ზე რო კითხო Google Let's Play აი აქ აი საუკეთესოში მაგრამ როგორ თქვი დახან მე არ მომწონს იმენა წყნარი და მშვიდი კონტენტის ხურება და აღებლებული ზღვის ხურება მირჩევნია ნელ და წყნარი ზღვისას ან ოკეანის ხო მაგიტომაც სვავ აქ ნორმალურში ხალხო რა ნუ გამთიბავთ და ნუ გადამივლით მაგის გამო ხალხო ჩემი პირადი აზრია ეგ და მეტი არაფერი იმენა გავაგრძელოთ სუეჩი გავაგრძელოთ ვინ ულალა ძალიან საინტერესო YouTuber-ები დაგვჭა ძალიან საინტერესო თო კაი გავაგრძელოთ მოკლედ შემდეგ იყოს მოდი ნიკოლოზი ნიკოლოზის დროც მომვიდა კაი კარჩე ნიკოლოზი ჩემი აზრით თავისუფლად შეიძლება საუკეთესო YouTuber-ებში აი ეგ ჩაჟდეს ისე როგორც არაფერი ჩემი აზრით დაჟე საქართველოსში წამყვანი და ყველაზე მაგარი YouTuber-ი არის ტიპს აი ახლოსაც ვერ მინდის ვერავინ თავისუფლად შეიძლება თქواس რა მაგრამ პატარა პირად გემოვნებაში მერაც მაგ ნიკოლოს საქმე როცა ეხება ხო პირადად რა პრობლემა დაახლოებით ვიტყოდი რომ აი რა პრობლემაც მაქვს იმენა აი ნიკოლოს აი ამ მეორე ნიკოლოსთან დაკავშირებით დაახლოებით იგივე პრობლემა მაქვს რა და შევესები ახსნა რატო დროებით აქ მეყოლება TMG უყურე TMG არის ისეთი content creator-ი ჩემი აზრით როგორც აი უცხოჭი PewDiePie-ია კომპლიმენტი არის ეგ რა თქმა უნდა მაგას მინდა ხაზი გაუშვა უეჭველი უყურე PewDiePie როგორი ადამიანი არის რაღაცა კონტენტს როცა ეხება საქმე რაღაცას აკეთებს ტიპი ისეთ კონტენტს აკეთებს რაც უკვე წლების განმავლობაში არის დაღეჭილი ხო ხდები და ყველა მიცის რომ პოპულარული არის რა YouTuber-ებს აქვთ ესეთი მომენტი კაროჩა აი მაგალითად დაიწარმოდგინე YouTuber-ი ხარ არავინ არ გიცნობს სასტაბი გიცნობს და ყველაზეც მაგარი ცნობილი ტიპი ხარ ხო აი მაგ დონეს როცა მიახწე რომ მაგარი ცნობილი ხარ გაქვს ესეთი არჩევანი გააგრძელებ იმის კეთებას რაც გიყვარს და ნენელა შეიძლება უკან ჩამოვარდე ან გაყვები ტრენდს რაც შეიძლება გიყვარს ან შეიძლება არ გიყვარს და შეინარჩუნებ მაგ ტრენდს ხო ხდები რა ჩემ აზრით ნიკოლოზი რა ასე ვთქვათ იმაში არის გაჭედილი ან არ არის გაჭედილი ეგ მე არ ვიცი თუ თვითონ ნიკოლოზი არის თქოს მაგას და თვითონ არ გააკეთებს მაგაზე კომენტარს ხო მაგრამ ანუ ჩემი პირადი რაღაცა ხო რაც არის ანუ იმდენად არის ტრენდს მიჯაჭული უკვე ხო YouTuber-ი რომ მაგ მომენტში ეკარგება YouTuber-ს ინტერესი ხო ხდები ჩემთვის პირადად რა იმიტომ რომ ყოველთვის როდესაც რაღაცას გააკეთებს უეჭველი ვიცი რომ ტრენდში არის ხო ხდები ეგ აი მაგალითად ტრენდულ თამაშებს იღებს ვლოგებს ტრენდულ საკითხებზე აკეთებს სიტყვაზე მომბო მაგას ხო ხდები ადამიანზე რა და რაღაც ეგეთია დაახლოებით ხომ ხდები შეხედე აი წარმოიდგინე მოდი მაგალითად მაგარ რაღაცას ავიღებ რა აი წარმოიდგინე ზღვაში ხარ გემით შევესებ რაღაც უცნაური მაგალითი მოიყვანო მაგრამ მიხვდებით რა წარმოიდგინე ზღვაში ხარ გემით შენი მიზანი არის რომ დააპურო იმენა გემბაზე მაცხოვრებელი ხალხი ვინც ცხოვრობს ეკიპაჟი და შენ ხარ კაპიტანი ხო რომელ კუნძულზე მიხვალ კუნძული რომელზეც არიცი რა ხდება და მან შეიძლება ხილი და პროდუქტი იყოს თუ კუნძულზე რომელზეც უკვე იცი რომ ხილი დაგხვდება წყალი და ყველაფერი ხო ხდები რა ნიკოლოზი ისეთი იუთუბერი არის აი ძალიან კარგი მაგალითი მოვიყვანე დაჟე საღომე მე თვითონ გამიკვირდა მაგ ხელა გონება თუ მეყოფოდა ნიკოლოზი ისეთი იუთუბერი არის რო ჩემი აზრით ხო ყოველთვის იძულებული არის რომ ისეთი კუნძული აერჩიოს რომელზეც უკვე იცის რომ წყალიც არის საჭმელიც და სასმელიც და ყველაფერი ვაფშე იმიტომ რომ ესენია თავის ეკიპაჟს ვერ გარისკავს ხო ხდები? რომ ეკიპაჟი თუ შეერი დარჩება, ეკიპაჟი აღარ დაემორჩილება ხო ხდები და თუ ეკიპაჟი აღარ დაემორჩილება, თავის რეიტინგსაც დაკარგავს და ახლობით ხდებით რასაც ვამბობ? არ ვამბობ რომ უეჭველი ეგრია, მე ეგრე მგონია ყოველ შემთხვევაში და ეს ვიდეო არაფერი არა გარდა იმისა, თუ მე დავაფიქსირო ჩემი აზრი მე რა მგონია და რა არა ხო ხდები? რას რომ თუმე ამაც დამიწყებს, ტყუილად მეკამათებით, ტყუილად მეკაჩავებით ხახო. ეს ჩემი პირადი აზრია და მეტი არაფერი. ფაქტიურად სისულელე სულელად ჩავთვლი მაგ ადამიანს, ვინც კაჩაობას და კამაც დამიწყებს, რა. თუ თავისას დააფიქსებს, ეგ სხვა ბაზარია, მაგრამ ჩემი პირადი აზრია, ეგ მეტი არაფერი. და ძალიან მაგარი მაგალითი მოვიყვანე, რაშიც ბევრი ვერ შემედავება, კი რა, ვერავინ ვერ შემედავება, დარწმუნებული ვარო. ჩემი აზრით, ნიკოლოზი არის მოკლედ გემის კაპიტანი, რომელსაც აქვს არჩევანი უყურე, დაიპყროს, კი რა, აი მაგათ კარგად ახსენი კაროჩი რა. კაპიტანი, რომელსაც ყავს ეკიპაჟი, ორი კუნძული. კუნძული, რომელზეც გადავა, დამ ეკიპაჟს დააპურებს, საჭმელი წყალი და რაღაცებს მოიტანს და ეკიპაჟი ბედნიერი იქნება. ან კუნძული, რომელზეც წარმოდგენა რა, რა ხდება, გადავა და შეიძლება ეკიპაჟი დარჩეს იქ მშიერი, ხო ხდები რა? და
აჯახდეს იმენა ეკიპაჟი და ეკიპაჟი თუ აჯახდა წავლენ და სხვა კაპიტანს იპოვნიან, ანუ წავლენ და სხვა იუთუბერსთან გადავლენ, ხო ხდები? ასე რომ ჩემეზეთ ნიკოლოზი არის ესეთ მომენტში რა, რომ იმდენად დიდი რისკის აღების ვარიანტი არის, რომ ტიპს გეგონება არ აქვს იმის უფლება ან ეშინია რისკის აღების, ხო ხდები, რომ რაღაცა ისეთ კუნძული დაიპყროს, სადაც შეიძლება ექსურსათი არ იყოს რა. ასე რომ ნიკოლოზ იმენა ძალიან მარტივად და ძალიან მყარად ჩაუსვავდი აი აქ იმენას ვეჭი, რომ რომელ ადამიანსაც ყველა თითქმის ყველაფერი აქვს დაპყრობილი, მაგრამ ძალიან დიდი პოტენციალი იკარგება, იმით რომ კიდე რამდენი არის დასაპყრობი. დაფიქდი, წარმოიდგინე რამდენი გზა არის კიდე, რამდენი კუნძული არის დასაპყრობი. მაგრამ ძალიან ჭკვიანი არის ნიკოლოზი, იმით რომ რასაც მე ვამბობ, ეგ შეიძლება ძალიან ცუდი იყოს და ძიდებილე. რისკია ძალიან დიდი, ხვდები? და რატო უნდა გარისკო? როცა ისედაც ციცინოვი კუნძულზე გადახვალ და სურსაც იპოვი, ხო ხდები რა? ასე რომ შეკითხვა ისაა, რომ გარისკავ ადამიანი, რამდენად ცნობის მოყვარეა. ნიკოლოზ, რამდენად ცნობის მოყვარე ხარ ძმაუჩებო? გარისკავ და ახალ კუნძულზე გადახვალ და შეეცდები, რომ დაიპყრო მან და ახალი რაღაცები აღმოაჩინო, ხო ხდები? თუ იმენა შენ ეკიპაჟს წაიყვან ისედაც იმაზე, იმ კუნძულზე, რომელსაც იცრო საჭმელი ისედაც არის და სურსაც და ყველაფერი რა? ასე რომ ჩემი შეკითხვა ეგაა. და ეგა იმენა შეკითხვა დარწმუნებულა ძალიან ბევრი ადამიანის რა. გარისკავს კაპიტანი და დაიპყრობს იმენა მოძებნის ახალ კუნძულზე ახალ რაღაცებს, თუ ისედაც რაც ტრენჩია იმას გააგზელებს, ხო ხდები? და ამ ეკიპაჟს ბედნიერ და გაღიმებულს დატოვებს. ჩემეზით არც ერთია შეცდომა და არც მეორე იმენა. მე რო პირადად ნიკოლოზი ვიყო, რომელს გავაკეთებდი, სიმართლეს გაუმარჯოს, მაგრამ მე ძალიან ნაბიჯვარი და ცნობის მოყვარე ადამიანი ვარ, როცა საქმე საინტერესო რაღაცებს ეხება, ასე რომ მე პირადად რაღაცებს დავიპყრობდი რა. მაგრამ თან ძალიან დიდი რისკი არის, დავფიქრდებოდი კარგად. არა, კაჩე ნიკოლოზი უფრო ჭკვიანია. მე რახან დებილი ვარ, ავდგებოდი და ისეთი გზების იმას გავაკეთებდი, რაც არ მაქვს დაპყრობილი, ხო ხდები? მაგრამ ჩემს ნიკოლოზი ხან ჭკვიანია, აქ დარჩება და იმ გზაზე, იმ კუნძულზე შეავსებს სურსაც, რომელიც უკვე დაპყრობილია, იმიტომ რომ ისედაც საუკეთესო არის ჩვენში და წინ რა გამუნდა მოძებნოს წარმოდგენა არ მაქვს. ასე რომ აბი, ეგ პირადად ინდივიდუალურად ადამიანის გადასაწყვეტია და რა ჩემი, მე პროსტა ჩემი აზრი დავაფიქსირე რა. გავგზავნეთ კაპოტონებო და ბატონებო, ბევრი აღარ დაგვჭა იმენა. წუპაკა იმენა, წუპაკას როგორც ასეთი არ ვიცნობ პირადად. ძალიან ბევრი ცუდი გამიგია წუპაკაზე, სიმართლეს გაუმარჯოს, დაჟე ცუდი არა. ერთი რაღაცა მაქვს კარგი გაგებული რეალურად რაც პატოზე რა, ანუ ქველმოქმედებას აკეთებს ძალიან ბევრს ადამიანი, ვიცი და მაგიტო ვიცი რომ ძალიან ბევრ ადამიანს უყვარს რა. და გამიგია კიდე რომ საქართველოსი PUBG-ში საუკეთესო მოთამაშე არის ჩვენში, აი რაღაცები რაც ვიცი. და კიდე გამიგია რომ ძალიან კონტროვერსიულ ადამიანი არის, აი გეგონება ყოველთვის რაღაცაი ყურადღების და აი დრამის ეპიცენტრი არის, ხო ხდები? ეგ ძალიან ხშირად გამიგია ცოტში წუპაკაზე რა, მაგრამ პირადად მაგ დრამაში კარგი მხარე ეჭირა თუ ცუდი მხარე არასოდეს ინტერესი არ გამჩენია, იმიტომ რომ დრამა როგორ გითხრა, ანუ დიდად არ დამინტერესებულა, ხო ხდები, რა დრამაში იყო წუპაკა რა. ასე რომ როგორც ასეთი პირადად ადამიანს არ ვიცნობ, აზრი არ გამაჩნია, იმიტომ რომ კონტენტს არ უყურებ წუპაკაზე რა. თორე დანარჩენი ხა ერთი შეხედვით პირადად წუპაკა აღმოვაჩინე მე, მეგონი 43 თუ 47 кейზე რო იყო ჩათალტანატივ სტრიმავდა ერთხელ რა. და ერთი შეხედვით რო შეხედე ძალიან გადაობა და კაი უმორის მქონე ადამიანი იყო და სასიამოვნო. ასე რომ ტოტალი წუპაკას არ ვიცნობ, კაი ტიპი არის რაც გამიგია, ბევრი ცუდის გამიგია, მაგრამ მე რო ნახე პირველად ჩათალტანატივზე ძალიან დამევასა სასიამოვნო პიროვნება იყო, მაგრამ ჯამში წუპაკას არ უყურებ და ჩავსვავ იმენა აი აქ ძალიან მარტივად არ უყურებში წუეჩი რა. კაი, ვინე ვიღა დაგჭა ხალხო? 4 ლეგენდა იმენა. 4 ლეგენდა და 4 ლეგენდა დაჭა წვეჩი კალბატონებო და ბატონებო. კაი, წავიდა იმენა. მოდი შემდეგი იყოს. შემდეგი იყოს მაო. შემდეგი იყოს, მოდი. აკეპსტარა. დავაი, წავიდა შემდეგი აკეპსტარა იყოს. არაერთხელ უკითხავთ იმენა ჩემთვის პირადად აკეპსტარაზე იმენა როგორი ტიპი არის და ჩემას რას ვიტყოდი მაგ ადამიანთან დაკავშირებით და რამე რუბე რა. სიმართლეს გაუმარჯოს მაო, აკეპსტარას მე პირადად არ უყურებ. არასოდეს არ გამიხსნია ამ ადამიანის სტრიმი. თუ არ ჩავთვლით, რამდენიმეჯერ მაგ დეიზის სტრიმი ნანახი რა. იმიტომ რომ დეიზი მეუასება თვითონ მაგრად თამაში თვითონ. რაც ხება თვითონ აკეპსტარაზე რეები გამიგია ზოგადად. ანუ მე სხვა მხრიდან, აი მესამე პირში რეები გამიგია რა, სხვებისგან. გამიგია კაროჩი სხვებისგან აკეპსტარაზე, კარგის მეტი ცხოვრებაში არაფერი არ მსმენი ადამიანზე. ცხოვრებაში ერთი ცუდიც არ მაქვს გაგებული რა. აი სუ კარგი, სუ კაი და პიროვნებაზე შეუქებიათ კიდე ძალიან ხშირად აკეპსტარა ჩემთან. აი მეგობრები მიყავს და ძმაკაცები ბევრი, რამდენიმე ვინც იცნობს აკეპსტარას, ასე რომ კარგის მეტი იმენა არაფერი არ გამიგია აკეპსტარაზე, თავისუფლად შემიძლია ვთქვა, აი თავისუფლად რა. ასე რომ ძალიან დიდი რეспекტი ჩემგან აკებას მაგხრივ, რომ მართლა იმენა ყველა კარგს ამბობს ტიპზე რა. ცხოვრებაში ერთი ცუდიც არ მაქვს ტიპზე გაგებული. მაგრამ ჩემი პირადი აზრი აკეპსტარაზე არის ესეთი კაროჩი რა. უყურე ტიპი როგორც ესეთი იუთუბერი, როგორც თქვი პირადად არ უყურებ ძალიან ბევრს, მაგრამ არაერთხელ ჩამომისკროლი იმენა მაგის კონტენტი YouTube-ზე, რას აკეთებს, როგორ აკეთებს და ყველაზე მარტივად იმენა რასაც ვიტყვი ამ ადამიანზე,
ამ სიაში ძალ ყველაზე მარტივად ჩავსავ ინგლისურად ყველაზე კარგი დაკებას YouTuber-ის ტიტული რაც შეეფერება ჩემი პირადი აზრით არის wasted potential-ი რა რაც ხე რაც ნიშნავს ხე wasted potential ანუ გაფლანგული პოტენციალი რა ჩემს ამ ადამიანს აქ ერთ-ერთი ყველაზე დიდი პოტენციალი საქართველოში ეხა ვიღაცა დამიწყებს უეჭველი მეტყვისო აუ ბიჭო შენო იციო რამდენი საბები ყავსო ან შურსო იმიტომ საბებშიო ბევრი ყავსო ან რაღაცა ეგეთი ხალხო, YouTube-ი არ არის გასტრობანა და YouTube-ი არ არის შეჯიბრი, ხო ხდები? ვინც პირველი ავა საბებში, იმან მოიგო და რაღაცა ეგეთი რა. აი, მაგას მინდა პატარა ღლაპები ან რაღაცა ტვინისბურგის სკოლის მოსავლე ლაწირაკები რო არიან ხოლმე, ხო იცი იმენ აი ტვინისბურგი იდიოტი ბავშვები რა. აი, ერთმანეთს ვაჯიბრებენ ხოლმე YouTuber-ებს და როგონიათ რომ ვიღაცა თუ მეტია follow-ში ან საბებში, ეგ ჯუბია რა. ანუ ეგ არაფერ შუაში არა, წინასწარ მინდა ხაზი გაუშვა რა. ვინ ვის საბების რაოდენობაში აზრებს და რაღაცა სულზე მკიდია სიმართლეს გაუმარჯოს. პროსტა ვიტყვი ადამიანზე ჩემ ამას სპირადა და გულწრფელა დავაფიქსირო რა. ჩემს დაკებას ჩენელი და თვითონ ადამიანი ტიპაჟი არის ყველაზე გაფლანგული პოტენციალი იმენა ქართულ YouTube-ის ისტორიაში რაც კი ყოფილა რა. კი ბაზარი არა საბები ბევრი ყავს და ფოლოვერები და რამე რომე, მაგრამ საბები რახან ბევრი ყავს და რაღაცა ეგ არნიშნავს ყოველთვის რაღაცა სწორად აკეთებ ან რაღაცას კარგად აკეთებ, ხო ხდები? აი ძალიან ბევრი დიდი პოტენციალი აქვს ჩემს დაკებს არას, ძალიან დიდი და უმეტეს შემთხვევაში ერთი რაღაცით აქ შეზღუდული საკუთარი თავი რა. აი შევესები მარტივად ახსნა უყურე. წარმოიდგინე აკებს არ არის სტრიმერი ჩემი აზრით და YouTuber-ი, რომელიც არის აი ესე იმენა ამ ყუთში, აი ამ ბოქსში მოქცეული რა. ეს ბოქსი იმენა რაც არის აკებს არას პრობლემა ჩემი პირადი აზრით არის PUBG Mobile-ი რა. ეხა უყურე აკიხსნა თუ ეს PUBG Mobile-ი რა პრობლემა აკებს არასთვის და მისი მაყურებელი თვითონ ვინც აკებს არას უყურებს თუ უყურე. ანუ იმდენად არის ერთ თამაშზე, ერთ თამაში, აი ეს ბოქსი არის PUBG Mobile-ი, აი ეს ბოქსი. და ხალხი, ხო ხვდები? არა, ორი რაღაცა უყურე, ბოქსი და PUBG Mobile-ი. ეს ბოქსი და PUBG Mobile-ი ერთდროულად ამაკებს და რას ესე კეტავენ. შუაში აი აქ დაბლა არის აკებს და რა. მომისმენთ ყურადღებით, აი ძალიან მაგარ რაღაცას გეტყვით სუეჩი. შუაში არის აქ აკებს და რა უყურე. აკებს და რას შეუულია იმენა ეს ბოქსი გახსნას. მილიონობით გზა იხსნება ტიპს წინ. აი მილიონობით ტიპს ეხსნება მილიონობით გზა რა ეს ხუთი რო გახსნას, ხო ხვდები? მაგრამ ანუ ეს ხალხი ვინც აკებს არას უყურებს, ხო? და ეს ბოქსი PUBG Mobile-ი თვითონ იმდენად კეტავს ამ აკებს არას და არაძლებს გზას რო ტიპი წინ წავიდეს და წინ გაშალოს, ხო? და ანუ ამ ბოქს გაცდეს რო ტიპს იმენა მუღამი აღარა აქვს, ხო ხვდები? და თვითონ უკლავენ იმენა ხალხს ეს PUBG Mobile-ი და ეს ბოქსი, ხო ხვდები? PUBG Mobile-ი და ეს ხალხი, ანუ ეს ბოქსი რა. ანუ იმდენად არის ჩაკეტილი ამ პატარა ყუთში, ხო ხვდები? და ჩემი ყველაზე მაგარი რჩევარა რეალურად რაც იქნებოდა, აი, რომ და თქვა, როგორ შეუულია მაგ ადამიანს საკუთარ თავს ასე თქვა რა, უკეთე უფრო წინ წავიდეს როგორ უშველოს ახალს, უყურე პირველ რიგში. საკუთარ თავს უფრო თქვა. პირველ რიგში ხალხმა ვინც აკეთებს რას უყურებს, უნდა მისცეთ ამ ადამიანს იმის საშუალება, რომ რაღაც ახალი გაგაცნოთ. რაღაცა ისეთი გაგაცნოთ, რაც აქამდე არ იცით. როდესაც რაიმე სიახლეს გთავაზობთ, შანსი უნდა მისცეთ ადამიანს. იმიტომ თუ ადამიანს შანსი არ მისცემთ, თქვენიდან კეტავთ ამ YouTuber-ს, რომელიც გიყვართ, ჩარჩოში ხვდები? და მე ეძახით, რომ მიყვარსო რა, და ტიპი იმენა PUBG Mobile-ს თიშავს თუ რა, ყველა ეგრევე ხრებით რა. და ეგ იმენა არასწორი რაღაც არის, ხო ხვდები? ანუ ადამიანს შენ თვითონ უკლავ იმის მუღამს, რომ რაღაც ახალი სცადოს. მაგრამ რეალურად ინსტინქტურად უყურე დაფიქდი რას აკეთებ, არ აკეთებ მაგას, მაგრამ ეგრე გამოგდის, ხვდები? რომ როდესაც რაღაც ახალს ადამიანი შენ თვითონ უკლავ მუღამს, ხო ხვდები რა? და თემა და თხოვნა რაც იქნებოდა იმენა მაგ YouTuber-დან დაკავშირებით ხალხის მიმართ, ხო? როდესაც ხცდილობთ, როდესაც ტიპს ხედავთ, რომ რაღაც ახალს ცდილობს გაგაცნოთ, ან რაღაც სიახლე შემოიტანოს, შანსი მიეცით. ერთი 30 წუთი მაინც უყურეთ სტრიმს, ეს დედანატირები PUBG Mobile-სო თიშავს, ეგება რას გაჩვენებთ, ეგება რა არის? ეგება ადამიანის საუკეთესო თამაშს განახებთ. ეგება რაღაც ისეთი სიახლე აქვს, რომ მომოვალ Game of the Year-ს გაჩვენებს თო ტიპი. პროსტა რა თხოვნა რაც მეკნებოდა ხალხთან, ხო? ყველა YouTuber-თან და განსაკუთრებით აკებს არასთან, ხო? რომ ამ ხალხს, ხო? და ამ PUBG-ს შანსი მიეცით იმენა. და ნუ ზღუდავთ, ხო ხვდები? აი ეს ბოქს ნუ უხმნით რა. იმიტომ რომ ყველა ესა PUBG Mobile-ი და ესა ხალხი, ხო? თქვენ რომ მაინც გაუხსნათ აი გზა ესე აკებს არას და ზედა მხარე მოშორდეს, ტიპი ამოვა, ხო ხვდები? და გაიხსნება იმენა მაგ ადამიანის YouTube-ის პოტენციალი ძალიან და ბევრ ისეთ ადგილს დაიპყრობს და მივა ისეთ ადგილამდე, რაც აქამდე არ სადაც აქამდე არ მისულა, ხო ხვდები? მაგრამ მეორე პრობლემა, თუ თქვენ მაგას აძლევთ იმენა ზედა მხარეს უყურე, მეორე პრობლემა რაც აქ არის, ქვედა მხარე PUBG Mobile-ი რა. ანუ თვითონაც რაცაც უყურებდი, ხო, წლების განმავლობაში ტიპი იმდენად ასე ვთქვათ, წურავდა PUBG Mobile-ს, ხო? რომ გეკონება სხვა არაფერი უცდია, ხო ხვდები რა? და ამიტომაც იმენა თვითონაც მიუძღვის რაღაც პონჩი იმაში წვრილი სიმართლეს გაუმარჯოს, რომ იმდენად ჩაკეტა ამ ბოქსში საკუთარი თავი, რომ ზემოდან უკვე ხალხი აჭერს და ქვემოდან PUBG Mobile-ი, ხო ხვდები? და ტიპი იმენა იჭლიტება რა. და ზეწოლის ქვეშ ექცევა და შანს აღარ აძლევთ, ხო ხვდები? და ჯამში იმენა ისე გამოდის, რომ გეკონება ტიპი არის
არაფერი გარდა იმისა გაფლანგული პოტენციალი სოჩი რა და wasted პოტენციალი wasted potential როგორც ქართულად იქნებოდა რა ასე რომ ჩემს ნიმენ აკებს არ არის ერთადერთი ადამიანი რომელიც აი ამ სიაში თავისუფლად შეიძლება რომ ორ რაღაცაში ჩარჯდეს იმენა პირველი არის გაფლანგული პოტენციალი და მეორე არის იმენა დიდი პოტენციალი სოჩი ასე რომ რო შემეძლოს იმენა დუპლიკატის გაკეთება რო შემეძლოს დუპლიკატის გაკეთება, ხო? აუცილებლად გავაკეთებდი იმენა სუეჩი რა. დაჟე იმენა სპეციალურად აი ამ რაღაცისთვის, ხო? იმენა დავაედიტებ და გავაკეთებ კიდევ სუეჩიდან. აჰა, ძმაო. OBS-ით გავაკეთეს, ხო? თვითონ tier list არ გადამიკეთებია. OBS-ით გავაკეთე იმენა და აკება შავსო იმენა ერთადერთი ადამიანი არის, რომელსაც ვსვავ ორ ადგილზე იმენა. გაფლანგული პოტენციალი და დიდი პოტენციალი სუეჩი. აი ადამიანი რა ჩემთვის აი ყველაზე არც იქით არც აქეთ ქართულ YouTube-ზე რა. ვიცი ახლა ბევრი დამიწყებს და უკვე გადატანელი გაქვთ კლავიატურა და უკვე კომენტარებში დაწერილია. იცი რამდენი საბი ყავს ბიჭო, იცი როგორ რამდენი საბი ყავს ადამიანს ეგ ყოველას ეზე კიდია ხალხო. ვიღაცას თუ ბევრი ყავს ან ვიღაცას თუ ცოტა, არავინ არავისზე მეტი არ არის და არავინ არ არის განსაკუთრებული. ჯამში არის ყველა ადამიანი, ხო ხდები რა? მეტი არაფერი იმენა სუეჩი ვაფშე. აი ეს არ ნიშნავს რომ რაღაცა ზიზღი მაქვს ადამიანის მიმართ რაღაცა, ნუ პატივი შემა უფრო მეტი მაქვს რეალურად კიდე უფრო მაქვს ვიდრე ზიზღი რაღაცა ეგეთი ადამიანის მიმართ. Просто ვიცი რა კება ბევრად უყვარს, ძალიან უყვარს ხალხს გულთან ახლოს და მაგიტომაც ვთვლობ რომ რაც შეიძლება კარგად თქვა და რაც შეიძლება სწორად ჩამოვაყალიბო ამ ადამიანს, როცა ეხება აზრი რა, რომ ჩემი აზრით ამ ადამიანს ბევრად მეტი შეუულია ვიდრე როგორც თქვი ზემოდან PUBG Mobile-ის მაყურებელი და ქვემოდან თვითონ PUBG კეტავს რა, იმიტომ რომ ჭყლიტავთ და არ აძლევთ იმის საშუალება მას ამ ადამიანს, რომ ეს ყუთი გახსნას. მაგრამ სიმართლეს გაუმარჯოს, თვითონაც ბევრი გააკეთა, რომ ეს ქვემოდან PUBG Mobile იმდენად ახლოს დაისვა, რომ ზემოდან უკვე ეხლა რომ რაღაც ახალს ილობ, ზემოდან ხახი აჭეს ქვემოდან PUBG და იქნება ეს ბოქსი რა, და ამ ბოქსი კიდე ტიპი ვეღარ გადის, ხვდები? აი ეგ იყო იმენა ჩემი ბოლო აზრი, რასაც ვითხოვდი ქალბატონებო და ბატონებო, აკებს არასან დაკავშირებით რა. იმედია სწორად გამიგებთ. დარწმუნებული ვარ, რამაში თვითონ აკეთებს და შეიძლება დააკომენტაროს ამ ვიდეოზე, არ ვიცი. და ბევრ რამაში თვითონაც დამეთანხმება მაგაში ეჩვითარ მეპარება სუეჩიდან. ეგ იყო და ეგ ქალბატონებო და ბატონებო. დანარჩენი იმენა ჯამში ძმაო, სული გული პატივისცემა და სიყვარულის გარდა მაგ ადამიანს მიმართ არაფერი არ მაქვს. დაჟე მე თვითონ რამდენიმე ძმაკაცი მყავს, ვინც აკეთებს და შორიდან რაღაც პონჩი იცნობს, ან გაუგია. და არაერთხელ მიკითხავს აზრი, როგორი ტიპი ან თვითონ თქვა და კარგი მეტი ადამიანზე არაფერი არ გამიგია. კიდე ერთხელ მაგასაც უსმევ ხას იმენა. გავაგზავნოთ მოკლედ შემდეგი ვიღა დაგვრჩა იმენა. ბევრი აღარ დაგვრჩა იმენა. კორკოტა. ჩემს იმენა კორკოტა არის ესეთი იუთუბერი რა. უყურე ტიპი, ანუ აი კორკოტას მე როცა უყურებ იუთუბზე, არ მომბობ რომ ეგ ეგრია, მაგრამ მე ეგეთი შეტაპეჭდება ჩება პირადად რა. ხას უსვავ რომ არ მომბობ რომ ეგ ეგრია. მე პირადად ეგეთი შეტაპეჭდება მრჩება, რაც ეჭვიც არ მეპარება რომ ცდარია და შეიძლება უცდებოდე ქალბატონებო და ბატონებო. ეს არის ჩემი პირადი აზრი და მეტი არაფერი. ჩემი აზრით, კორკოტა არის ადამიანი და იუთუბერი, რომელსაც ტიპს რეიტინგის მეტი არაფერი არ აინტერესებს, ხო ხდები რა. აი უყურე, როდესაც ვიდეოს ქმნის, პირველი ჩანაფიქრი რაც მოდის, რას უყურებს ყველაზე მეტი ხალხი? ან რითი შეიძლება რაც შეიძლება მეტ ხალხს ჩემი ვიდეო დავაინტერესო, ხო ხდები? რაშიც რაულად ცუდი ერთდროულად არაფერი არ არის, მაგრამ მე პირადად ადამიანში, როდესაც ხედავ რომ მისი პირადი მომოძრავებელი ძალა პირველ რიგში რეიტინგია და სხვა არაფერი, მეტიდან ეგეთი ვიდეოებით დიდ სიამოვნებას ვერ ვიღებ, ხო ხდები რა? ასე რომ ჩემი პირადი აზრით რეალურად კორკოტა არის სიმართლეს გაუმარჯოს იმენა ადამიანი, რომლის მიმართაც ძალიან დიდი პატივისცემა მაქვს, ძალიან დიდი სიყვარული და ძალიან კარგი დამოკიდებულება იმენა, მაგრამ ჩემი პირადი აზრით, ხო ანუ კორკოტას ჩენელი არაერთხელ გამეხსნია იმენა რა და ძირითადად აქვს უაი ტელეფონის თამაშები, ვლოგები და იშვიათად Fortnite სტრიმავს ხოლმე თუ არ ვждები. და სტრიმავ და ყოველ შემთხვევაში ეს კაი ხანია ეს დრო კორკოტას ვიდეოები არ შემიმოწმები. არა, სამ ჩემს უფრო გემოვნების საკითხი არის, არ მოვიტყუები ტელეფონის თამაშები რამდენად გევასება და რამდენად არა. ასრომ კორკოტას ჩავსვავდი იმენა, არც იქით, არც აქეთ, აი ამაში იმენა ძალიან მარტივა და ძალიან თავისუფლად, არც მომერიდება თან სიმართლეს გაუმარჯოს იმენა კორკოტას აკჩასმა, იმიტომ რომ რეალურად კორკოტას თლიანი ჩენელი გათვლილი ჩემს არის იმაზე, თუ რაც შეიძლება მეტი რეიტინგი გამოწოლოს ნებისმიერი ვიდეოდან, ა? რაშიც კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ცუდი არაფერი არ არის. ასე რომ მაგაზე ტვინისბურგი კომენტარები არ დამიწეროთ გეხოცები. არც ზიზღი, არც არანი ჰეითი არაფერი კორკოტას მიმართ, გარდა პატივისცემისაც როჩი პროსტა. მაგრამ ჩემი პირადი შეტაპეჭდება, როდესაც კორკოტას ჩენელს ჩამოსკროლავ, ხო? იმენა ეგეთი შეტაპეჭდება მრჩება რა და თუ კიდე მოგატყუებს და გეტყვით კორკოტა ჩემი საყვარელი კაცი და ყველა კაცი და მეშობია და პლიუსებს დავიწერ რა. მაგრამ ჩემთან თავად იმ კაცის დედა შეაგინე თუ კიდე მიწოდეს მე ხალხი მოატყუოს, იმიტომ რომ პლიუსები დაიწეროს ხალხში ძმაო. ყოველთვის იმას ვიტყვი, რაც მე მგონია ძმაო და მაგაში ვერავინ ვერასოდეს ვერ დამიშლის და ეგეთი იუთუბერები მაგრად არ მევასება, ამის რომ ყოველთვის იმას ვიტყვი, რასაც ფიქრობ ძმაო. გავაგზავნოთ იმენა სუეჩი შემდეგი.
სამი ადამიანის მაო მიუახლოვდით იმენა სამ ლეგენდას იმენა ჩემი აზრით კაროჩე და სრულ დომინანტებს იმენა ქართული YouTube-ის რა დავიწყოთ იმენა შემდეგი არის ხალხო იუტა მილოვა იყოს შემდეგი კარატეტო უ კაროჩე მილოვა ძალიან მაგარი ადამიანი პირადად ძალიან საინტერესო ძალიან ორიგინალური პირველად როგორ გავიგე YouTube-ზე მილოვას და ყველაფერი გამერუმე აი ჩემი პირველი შეხედულება ვაფშე მილოვას მიმართ და თლიანი ჩამოყალიბებული აზრი ძმაო მილოვა არის ადამიანი რომელზეც ერთი ორი სამი წელიწადი გაგებული მქონდა დაჟე მეტი მგონი თუ არ ვხდები ზუსტად დროები აღარ მახსოვს ღმერთს ფიცა ვარ ერთადერთი ადამიანია დედამიწაზე ღმერთს ფიცა ვარ ხალხო თუ ვიტყვებოდე ერთი კარგი არ გამიგია ეგეთი რამე გინახავთ ცხოვრებაში რომ ადამიანზე ერთი კარგი არ გამიგია პროსტა დაფიქრდით თო ცხოვრებაში ერთხელ არ მსმენია მილოვაზე კარგი ერთხელ აი მარტო ერთხელაც კი და ჯამში ისეთი რაღაცა მქონდა ჩამოყალიბებული რომ ეს ადამიანი ან მანიაკი იყო ან რაღაცა ძალიან უცნაური აზრი მქონდა ჩამოყალიბებული რა მაგრამ სანამ ბოლოს ჩამოვაყალიბებ ადამიანზე მე პირადად მაგ ეგეთი ჩვევა რომ მირჩევნია ტრაქს დავაჭირო და სანამ პირადად არ გავიცნობ იქამდე ეგ აზრი არ განვავრცელო ადამიანებზე და ბოლომდე არ ჩარჩოებში არ მოვაქციო ეგ ადამიანი რა ასე მილოვა ჩემთვის იყო იცი როგორ აი ჩარჩოები აი ესე იყო აი თითქმის შეკრული რა და ერთ დღესაც კაროჩე მილოვა შემოდის დისკორდში ზიპრამ და გრიგალამ გამაცნეს თუ არ ვსები და მაგაზე მაგარ ადამიანს მაო ჩემ პირად გემონობაში შემილია დედა შევაგინო იმიტომ რომ ყველა დროის ყველაზე მაგარი კაცი არის პირადად ვისაც ვიცნობ იმენა უთესლესი იუმორი უმაგრესი ადამიანი ყოველთვის იცის სად რა თქვას ყოველთვის იცის როგორ ილაპარაკოს ძალიან ზრდილობიანი როცა საჭიროა და მაგარი ნაგლი დახადაობა იუმორი როცა საჭიროა ტიპი ყოველთვის ისე ლაპარაკობს როცა საჭიროა ყოველთვის იცის სად რა და რა თქვას ყოველთვის ყველაფერს ისე აკეთებს როგორც ადამიანობას პასუხისგებლობას და თავმოყვარეობას მოეთხოვება ძმაო პირადად მე პირადად ადამიანებთან შეურაცხყოფა და გინებები ეგენი არ მიყვარს ამდენი ხანია ვისრო მილოვას ცხოვრებაში ერთი ზედმეტი რამე არ გამიგია სვეჩი და ერთი ისეთი რამე პირადად არ მქონია მილოვასთან რამაც შეიძლება თავი არასწორად მაგზომინოს ან ცუდად რას რომ ჩემი რჩევა ცხოვრებისეული რაც იქნებოდა რაც ძალიან მიყვარს პირადად ვიდეოებში არასოდეს არ შეაფასოთ ადამიანი სხვისი ნათქვამიდან სანამ პირადად არ გაიცნობთ ღმერთმა დალოცოს ეს ადამიანი ძმაო პირად გემოვნებით ვიტყვი და ღმერთ მაგას ეს ადამიანები რაც შეიძლება მეტი იყოს რა ამაზე გულწრფელი და მაგარი კაცი ცხოვრებაში არ მინახავს მე პირადად ღმერთმა არავალოს ეგეთი ადამიანები როგორიც მილოვა იყო ძმაო ამას ვამბობ ჩემი პირადი გამოცდილებიდან მილოვასთან დაკავშირებით თორე სხვებს შეიძლება მილოვასთან ისეთი შეხება გქონდეთ რომ ან გეძიზღებოდეთ ან გიყვარდეთ ადამიანები ეს არის ჩემი პირადი აზრი ამ იუთუბერთან დაკავშირებით მეტი არაფერი ვგიჟდები მაგ ადამიანზე ყველა დროის ყველაზე მაგარი კაცი არის მე მგონი დედამიწაზე ვინც კი გამეცნია მთელ ცხოვრებაში თავისუფლად შემილია ეგ უთქვა ყოველთვის ვაფშე აი უპრობლემოდ იმენა ასე რომ მილოვა ჩემთვის არის ადამიანი და იუთუბერი რომლის სიტყვასაც ყოველთვის ვენდობი რომ რაღაცას აკეთებს ეგრე აკეთებს ვიცი რომ არ მოგატყუებს იმენა მაგარი თაუნდაბალი ადამიანი არის ჩესნი თესლი მაგარი კაცი პატიოსანიც მაგარი ღირსეულის თავმოყარეს და სიმართლეს გაუმარჯოს პირადი გამოცდილებიდან ვამბობ მაგარი ზრდილობიანი ძმაო რა ასე რომ ამ ადამიანს როგორც იუთუბერი და არა როგორც უფრო პიროვნება ჩავსავდი როგორც არ აი აქვს მაო და მე უფრო მირჩევნია იუთუბერი პიროვნება იყოს მაგარი და მეორე რიგში იუთუბერი ვიდრე ჯერ მაგარი იუთუბერი იყოს და მე პიროვნება რა ყოველთვის არასწორი არის ეგ მაგრამ მე იუთუბერს უფრო პიროვნებით ვაყენებ მაღლა და მე იუთუბერი ვიდრე ჯერ იუთუბერი და მე პიროვნება ასე რომ მილოვას ვაო ქართულ იუთუბში ძმაო ტოპ 2-ში მეორე ადგილზე მეორე ადგილზე ტოპ 2-ში რეალურად ხო ტოპ 3-ში მეორე ადგილზე იმენა იმიტომ რომ ჩემი აზრით იმენა ქართულ YouTube-ზე ყველაზე ჩესინი და ყველაზე თესლი კაცი არის მილოვა წერტილი ჩემი აზრით. ესეთი მაგარი YouTuber-ის ქართ საქართველოს არასოდეს არ ეყოლება იმენა. საქართველოსში ქართულ YouTube-ზე ჩემი პირადი გემოვნებით მეორე ადგილზე იყო არის და იქნება მილოვა. მაგას არასოდეს ვერ ავინურ ჩაანაცვლებს. ხასო იმას რომ გიონცე ამ tier-ში არ მყავს, იმიტომ რომ გიონცე YouTube-სა აღარ აწრება. ბევრ მაინც რომ გიონცე მიყვარს და რომე გიონცე მაგით არ მყავს ამ tier-ში. მეორე ადგილზე ქართულ YouTube-ზე ჩემი პირადი გემოვნებით მილოვა ქალბატონებო და ბატონებო წერტილი შეუცვლელი არის აი ეს კაცის მაუ ჩემს მეორე ადგილიდან ზიპერი გიყურებ რაც შეხება ზიპერას ქალბატონებო და ბატონებო მე გონი იუთუბერი არის რომელსაც ადამიანი ერთხელ არ მყავს ნახი და თავისუფლად შემილია ადამიანს ისე უყურო როგორც ძმაკაცი რა ჯერ კიდე მახსოვს იმენა კიდე უყურებ როგორც ძმაკაცი და
ისე მაგძნობინა თავი ჯერ კიდე პირველ დღეს როცა გავიცანი, გეგონება კი არა, მეგონი არი კიდევაც, რომ შეიძლება არ მეგობრად ვერ აღვიქვა იმენა, ბევრად იქით აღვიქვა ზიპერას, ვიდრე მეგობარს მეპირადად რა. თვითონ არ ვიცი როგორ არის, მაგრამ სიმართლეს გავუმანჯოს, ჩემაც სხვა ფიქსლებ როგორ თქვი, ამ ვიდეოში და მეც არაფერს კაროჩე რა. ანუ ტიპს აი რა აპირადად არ მინახავს ადამიანი და ისე ურებ გეგონება როგორც აი ძმას ხო ხდები. ადამიანი რომელიც ვიცი რომ არასდროს გიღალატებს, არასდროს მოგატყუებს, რაღაცა სირობებს არასდროს არ გეტყვის, ცუც არასდროს არ გირჩევს და კარგის მეტი არაფერი არ მეთქვის ზიპერაზე მოკლედ ადამიანი როგორც პიროვნებაზე და როგორც ადამიანზე რა. აი ერთ-ერთი ყველაზე ჩესნი ადამიანი არის ვაფშე ქართული YouTube-ზე, აი ყველაზე ჩესნი, დაჟე ტოპ 3-ში ჩავსვდი ყველაზე ჩესნში და ყველაზე თესელ ტიპებში მეპირადად ზიპერას. ტოპ 3-ში მესამეზე. იმიტომ რომ მეორეზე მილობა არის ვერა. და კაროჩე, მაგრამ მე ვასება როგორც პიროვნება იმენა, აი ყოველთვის შეუულია ტიპმა თვითონაც კარგად იცის ეგ ზიპერასთვის არასდროს არაერთხელ მიტყვამს იმენა რა. და ამ ვიდეოშიც დავაკონკრეტებ იმენა, რაც არ უნდა იყოს ამ ადამიანს ყოველთვის შეუულია ჩემი იმედი კონდეს სუჩი, რომ რაღაცაში რომ დაჭირდეს დახმარება, გინდ YouTube-ის გარეთ ყოველთვის დავეხმარებით სუჩი რა. შეძლებს დაგვარად რა თქმა უნდა, თორე ხა ჩემს მაგას პისტოლეტს ვერ ვეცი ხო ხდები ერთმანეთში ხუბობდნენ არ რაღაცა ეგეთი იმედია, მაგას ყველა ხდება რასაც ვამბობ. თვითონ YouTube-ერი რაც ეხება და ზიპერაში ერთ-ერთი პირადად პირველ რიგში რაც მომწონს, ხარიცხი გარდაუვალი არის ჩემი აზრით, ზიპერასთვის პირადადაც მითქვამს, რაც მომწონს შენ მაგით დავიწყებ. საქართველოსი საუკეთესო ვლოგერი, არა მგონია ვინმე, აი უნამუსო ვიყო, აი იმდენად ახლოს მაინც მედიოდეს ზიპერასთან, რომ ზიპერას უნამუსოსთან დუხის უნი იგზნოს, რომ აი რამდენად მაგარი არის ტიპი, რა, აი მაგ ახლოსაც კი ვერ მიდის, ვერ ამირო, აი უნამუსოს უნი იგზნონ ამ ტიპის. ჩემი აზრით, hands down საქართველოსი ყველა დროის საუკეთესო ვლოგერი რაც კი ყოლია რა, ტიპ უდაოდ წერტილი. რაც არ მომწონს ზიპერაში, ახლა გავაკ დავიწყოთ იმენა ეგენი. ორი მაქსიმუმ სამი რაღაცას ვიტყოდი სუჩში. ძალიან controversial YouTuber-ი არის ბიჭო. ყოველთვის საიტებს არ უნდა გაიხედო, ყოველთვის დრამაში არის ტიპი რა. ვიღაცას დედას აგინებს, მე ესენი ამას აგინებენ, მე რაღაცა დრამა მიდის და ყოველთვის ვიღაცასთან ან კამათია, ან დებატები, ან ჩხუბი იმენა, ყოველთვის დაძაბულობას, აი წრეში არის ყოველთვის, სადაც დაძაბულობა არის, სადაც იმენა ალიაკოტიო თუ რაც ყი არ ვიცი რა თქობა, აი ინგლისურად ძალიან მარტივად ჩემელია ჩამოვაყალიბო რა, ანუ კარჩე ეპიცენტრში არის იმენა დრამის, ხვდები რასაც ვამბობ, და პირადად დრამის ხადაობით უყურებ დრამას, მაგრამ დრამის დიდი მოყვარული არასდროს არ ყოფილვარ რა. მაგრამ ისტორიულად რო გადახედო ტიპს როგორც YouTuber-ი დაფიქდი იმენა, აი ჯერ კიდე ირაკლი გეიმერის დრო ხო გახსოვთ, რაღაც დრამა რო ქონდა 14000 საბზე იყო მაგ დროის განმავლობაში, მაგ დროში თუ სწორად მახსოვს, მე რა TMG-სთან ქონდა დრამა, ხან Prime House-ი, ხან ვიღაც ტრანსგენდერებთან აქ დრამა, ტიპი 24 საათი დრამაში არის რა. და მაგრად მაინტერესებს იმენა ზიპერასთვის არასდროს არ მიკითხავს ეგ და ეს იქნება იმენა აი გულწრფელი შეკითხვა სუჩი რა, რომ მაგ დრამაში სპეციალურად ებმება, იმიტომ რომ მე რეიტინგს რომ მანდა რეიტინგი იწოლება, თო იმენა ბუნებრივად არის ეგეთი ადამიანი, რომელიც ყოველთვის დრამის ეპიცენტრშია. აი ეგ მაინტერესებს მაგრად რა. და ვერ ხვდები იმენა მაგას და მაგარი მუღამი მაქვს სუჩი მაგის გაგების. აი ეგა ერთადერთი რაღაცა რეალურად რაც გამოდის სიმართლეს გავუმარჯოს, რაც პრობლემა აქვს როგორც YouTuber-ია, იმიტომ რომ ტიპი საიტად რა უნდა გაიხედო, 24 საათი არის დრამის ეპიცენტრში, ხო ხვდები რა. და აი ეგა ჩემი შეკითხვა, რომ ეგ დრამის ეპიცენტრი სიყალბისგან არის გამოწვეული, თო ბუნებრივად არის ეგეთი ადამიანი, იმიტომ რომ ეპიცენტრის ყურადღების ცენტრში არის, ხო ხვდები, ყურადღების და დრამის ეპიცენტრშია რა, მაგას ვერ ხვდები სიმართლეს გაუმარჯოს. იმიტომ რომ არაერთხელ მქონია პირადად შემთხვევა, რომ ანუ აი სიტყვაზე მაგალითად ვიღაცა ტრანსგერდერთან ან ვიღაცასთან შეიძლება ქონდეს შელაპარაკება და რაპოტი ხო შეუულია სიტყვაზე გაჩუნდეს და არაფერი არ თქოს, მაგრამ შეაგინებს იმენა TikTok-ზე, აი გულიან სიმართლეს გაუმარჯოს, მე ესენი დადგებიან და ესენი აგინებენ და იწყება აქეთი კიდ გინება, ესენი ამას აგინებენ, ეს ზიპერ ამათ აგინებს და ჯამში იქნება დრამა, დრამისგან კიდე გამოდის სამეორი ნახვები, ხო ხვდები რა. და მე ვერადად არ მესმის იმენა ეგ დრამა და ეგ controversial საკითხები, სიყალბისგან იქნება, თო ბუნებრივად ეგეთი ადამიანია რა, სიმართლეს გაუმარჯოს არ ვიცი, და ეს იქნება იმენა შედარება რა, ხო ხვდები, შედარება რა თქვათ შეკითხვასავით რა, ბარემ დაჟე თუ საშუალება ექნება ზიპერას ძალიან მარტივად შეიძლება იმენა თუ დაწერს მაგ კომენტარს, კომენტარში დაწეროს რა. ჩემი აზრით პირადად ბუნებრივად არის ეგეთი ადამიანი, იმიტომ რომ შანსი არ არის რა მაგდენ, მამეთ არ ვიცი კაროჩი სიმართლეს გაუმარჯოს, რომ ვფიქრობ იმენა არ ვიცი, რეალურად დავიგდი როგორ შეიძლება ადამიანი 24 საათი იმ დრამის ეპიცენტრში იყოს, თო როგორ არ ვიცი, ბუნებრივად თუ არის ეგეთი ადამიანი საღოლს მოუზიბერას სუჩი, იმენა მაგხრი მართლა, იმიტომ რომ ტიპი 24 საათი ყურადღების და დრამის ეპიცენტრში არის რა, რაც რეიტინგში ძალიან ეხმარება YouTube-ს, ხო ხვდები, დრამა არის ძალიან რეიტინგული ხალხო, და აი ეგ შეკითხვა მექნებოდა, რო ეგ დრამა და ეგ ყურადღების ეპიცენტრი სიყალბისგანაა გამოწვეული, თუ ბუნებრივად ეგეთი ადამიანია რა. ასე რომ სანამ მაგ შეკითხვაზე პასუხი არ ვიცი,
ზიპერას როგორც იუთუბერი და როგორც პირო, მაგრამ როგორც იუთუბერი უბრალოდ ვერ შემაფასებ. მაგრამ როგორც პიროვნება 10-დან 10 ძმაო, ჩემ ეს ერთ-ერთი საუკეთესო ადამიანი პირადად რა ვინც კი მინახავს ადამიანი. გულწრფელობის პიკი იმენა წვეჭი რა. ყოველთვის იმას გეუბნება, რასაც ფიქრობს, ვიზეც გინდა. და რაც არის სწორი, არასოდეს არ მოგატყუებს და ყოველთვის გეტყვის ჩესნ ძმაო. მაგიტომაც რომ აგ ადამიანს უდიდეს პატივს ქალბატონებო და ბატონებო წვეჭი. ეგ იყო აზრი იმენა ზიპერაზე. როგორც იუთუბერი და რამერუმე ზიპერას ვერ შევაფასებ საუკეთესოდ, სანამ მაგაზე პასუხს არ გავიგებ რა. ასე რომ ზიპერას ჩავსვავდი აქ, მაგრამ თუ მაგ შემთხვევაში პასუხს გავიგებ და ვიტყვი და მომივა პასუხი, რომ ეს დრამა და ეგ ყველაფერი არის ფეიქი, რასაც თვითონ აკეთებს და ყურადღების ეპიცენტრში, მაშინ ჩავსვავდი აქ. თუ ეგ ყველაფერი ნახდია და გულწრფელი არის, მაშინ ჩავსვავდი აქ. მაგრამ რახან არ ვიცი მაგაზე პასუხი, იქამდე ჩავსვავ აქ დროებით ქალბატონებო და ბატონებო. გრიგალა ყველაზე მაგარი იუთუბერი ყველა დროის, ამაზე მაგარი იუთუბერი ჩემზე საქართველოში არ იარსებებს. საუკეთესო, სუზემოთ იმენა. გრიგალა სიერლიში არ ჩავსვავ, იმიტომ რომ საუკეთესო, საუკეთესო კი არა, ყველა დროის საუკეთესო იმენა არ მაგ დამატებული. დაჟე თუ შემილია, ეხლა შევეცდებ იმენა ახალი თირლისის შექმნა. შეიქმნა? არ კი ვიცი. ა მოიცა? Короче. Энуани. Чем я зицмао, амазе магари ютубери, საქართველოში მენ არასოდეს არის. Ара, მოიცარცამ ეს სამშალო, რო ცუდად არ ჩანდეს. Წაიშალა? არ ვიცი რომელი წაიშალა. Короче, თუნდაც წაიშალოს ან უკან ხოშეულები იმის გადახოს და ნახოს რა. Чем я зицмао, амазе магари ютубери, საქართველოში იმენა აა ესენი იყვნენ აქ. მოიცა? მენგონი. Tu ar rat sau șale egeni cu nenic caruce, da? Ui se bucan ce am usul. Ce mi-a zis, am azi magari youtuberi, zmao sa cartul și arasul de sari ar să vezi grigaloze, imitero, ai... Rogur, rogur, tu ai zan, ise ți-a da minia niho, rai. Ცხოვრ ბაში ერთი წამითა წარმი გზნე იმენა ამ ადამიანისგან სიყალბე ფეიქი ან რაღაც ეგეთი რა. გრიგ ამას იმიტომ არ მომბო რომ გრიგალა ჩემი ძმაკაცი არის, მეგობარი ან რაღაც ეგეთი, ხო ხვდები რა ესა? ჩემი პირადი გემოვნება როგორც ადამიანის რა. ჩემი აზრით საქართველოში შეიძლება წლები გავიდეს, შეიძლება დრო გავიდეს, ვიღაცა მემენა Mr. Beast საჯობოს, თვითონ Mr. Beast-მა ისწავლოს ქართული და რავი, ქართულად დაიწყოს YouTube-ი. ჩემს დამაზე მაგარი იუთუბერი საქართველოში არასდროს არ გვეყოლება იმენა ძმაო წერტილი რა. ეგ არის ჩემი პირადი გემოვნება, რომ დავიწყო იმით თუ რატომ მომწონს გრიგალა და რატომ იყვარს შემელია 24 საათი ვილაპარაკო მაგაზე. ასე რომ მაგაზე ლაპარაკს არც დავიწყებ იმენა, აზრი არ აქვს რა. ყველაზე ჩესნი, ყველაზე თესლი, ყველაზე მაგარი, ყველაზე ჯიგარი, ყველაზე გუწფელი, ყველაზე სწორი, ყველაზე მყარი და ყველაზე ჯიგარი კაცი იმენა ქართულ YouTube-ზე. ვინც კი უდესმე ყოლია და ვინც კი უდესმე გეყოლება, ქალბატონებო და ბატონებო რა. რაც შეეხება იმენა ზოგადად მთლიანად tier-ის ძალიან მარტივად და ძალიან კონკრეტულად ჩამომთავრებ იმენა Twitch-ში და ძალიან მარტივად. ძალიან დიდი tier-ისი გამოვიდა, ვიცი? ეს tier-ისი არ იყო გათვლილი იმაზე, რომ ნახვები გამოუწროლო თქვენგან და რაც შეიძლება მარტივად და კონკრეტულად თქვა იმენა. ყველა YouTuber-ზე შეფესადე. Короче, ეს ვიდეო არ იყო იმენა გათვლილი იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტი ნახვები გამოუწროლო ხალხისგან და რაც შეიძლება მოკლედ 14 წუთია და 10 წუთიანი ვიდეო გამომივიდეს, ხო ხდები და არასაფუძვლიანად ჩამომეყალიბებინა ამ YouTuber-ებზე აზრი რა. ჩემი აზრით, ძმაო, ეს ვიდეო იმენა არაჩვეულებრივად მიმოიხილავდა ჩემ აზრს ქართულ YouTuber-ებთან დაკავშირებით რა. თუ ვინმეში რამე არ მომწონს ან ვინმეზე რამე არ მომწონს ჩანელზე, ძალიან კარგად ჩამოვაყალიბე ჩემი აზრით, რატო არ მომწონს და თუ ვინმე მიყვარს და ვინმე მომწონს, ძალიან კარგად ჩამოვაყალიბე ის აზრი, რატო მომწონს და რატო არ მომწონს. ასე რომ რავი, დღესდღეობით ეგ იყო ქალბატონებო და ბატონებო, თუ ვინმე რამაში მეშახმებით ან არ მეთახმებით, აზრი არ აქვს მაგას სიმართლეს გაუმაჯოს, იმიტომ რომ ეს არის ჩემი პირადი აზრი და მეტი არაფერი, მაგრამ ძალიან დიდი შემოვნებით მოვისმენ პირადად თქვენ აზრს. რომელი იუთუბერი მოგწონთ, რომელი იუთუბერი არ მოგწონთ, რომელი იუთუბერი რომელს გირჩევნეთ, რომელი არა და რამე რუბენ რომ. ასე რომ გთხოვთ თუ რაღაცა კომენტარს დაწერთ, დაწეროთ ყველაფერი რაც შეიძლება ცენზურის ფარგლებში, ძალიან მადლიერი დაგშებით ამისთვის რა თქმა უნდა და ძალიან დავაფასებ იმენა. ასე რომ რავი, ეგ იყო და ეგ ქალბატონებო და ბატონებო. როგორც ეს ვიდეო ვიცი რომ ძალიან დიდი გამოვიდა, წლებია იმენა ამ ვიდეოს უკვე ხალხი მთხოვს და იმედია ამ ვიდეოს სახით იმენა tier list-ზე ჩემი პასუხი მიიღეთ ქალბატონებო და ბატონებო. აბა თქვენთვის ეგ იყო და ეგ თავს გაუბრთხილდით და გეოლდებით მოკლედ შემდეგ ვიდეოში. თუ რაღაც ესეთი იდეა გაქვთ tier list-ის რამეზე კიდე გავაკეთო, მითხარით ძმაო ჩემი თავი გენაცვალოთ ყველანი ჩემს ტიპებს, მაგრამ გაგისტროთ და ისეთი კონტენტი გავაკეთე რომ მეც მიყვარს და თქვენც მოკლედ თავს გაუბრთხილდით და უი, უი. რაზეც გული მწყდება სიმართლეს გაუმარჯოს. გოგო იუთუბერი თუ დააკვირდებით არც ერთი არ მყოლია რა. და რავი, ძალიან კარგი იქნება საქართველოსი გოგოების დრაუდრობა რო იმატოს გოგო იუთუბერებს, იმით რომ იმეთ და დამწყდა გული რაღაც პონჩი, ეხა შევამჩიე მე თვითონაც გოგო იუთუბერები ფაქტიურად არ ყვავს რა.
და რა ვიმედია უდესმე გავაკეთებ ეს tier list. ანუ იგი შეიძლება უდესმე ისეთი მომენტი მოხდეს, რომ გოგოების YouTube გოგო YouTuberების tier list-ის კი შევადგინო რა. მოკლედ, დავწერ, აბა თქვენც ხახო გაკოცეთ. ფუდიშ და peace.